მოდი ნახოთ ნაცი. რამ შეჭამა ნაცი? მივე ვნახე ნაცი. ქოცმა ჭამა ნაცი. ქოცმა ნაცი, ნაცმა ლელო, ლელომ გირჩი. გირჩმა მე მიშა უკრაინიდან კანფეტებს ჩამომიტანს. ხო, ხო. ასე ეწერა წერილში. ბოკუჩავას როშენის კანფეტებიო. გე, გე. ელოდეთ. კანფეტებს კი არა. ბუსკვეცხებს ჩამოგდა თქვენი მიშა. აგერ ეგა ხერხეული ძესელოდება მგონია. პარჩაკაბებს არა. მეტა მშვიდობით ჩამოვიდოდეს. არ მინდა მაგისი არაფერი. ნეტა ზღვა ხო არ დიდდებოდა და ჩამოსვლაში ხო არ შეერჯავა ხელი. ნუ ჩამოვა მერე. მე მაგ მაშინ გამოვიდე და აკეთე რა გაიცა. ახლა კიდევაც რომ ჩამოვიდეს. ქვეყანაში არ შემოუშვა. შეიშალე. მოდი ნახოთ ტენდერი. რამ შეჭამა ტენდერი? მივე ვნახე ტენდერი. მერმა ჭამა ტენდერი. ამ ძროხას მაინც რა დაემართა? რა აბღავლებს ასე განწირული? ნეტა მშიერი კუფაზე ხო არ იკუმანა? რა იყო საჩინო მიშა ხომ არ ჩამოსულა? არა, არა. არ ჩამოძნებულა ჯერ. რაღაც ამბავი არის ჩვენსაც. ხედავთ გესმის ძაღლი როგორ წმობულობს. ხალო, ძაღლი აბა, ევროპის ჰიმ ხوار იმღერებს. ორშა! საჩინო, ჩამევიდა მიშა. არა, არა. არ ჩამოსულა. არა, რაჭი საქმე. კი, მაგრამ სანამ ქვეყანა თავზე არ ჩამოგვემხობა, იმ საზის ღრმთავრობას არ შეცვლი? სანავიდი ახ ამ თავსმაში. გუშინაც გითხრა. გუშინაც იმდა ბატონო. ხოდა წაგულეკა ბატონო ოცნება. ჰა, ჰა. აგაგანდი ახ. აგაგა. ქოცმა ნაცი, ნაცმა ლელო, ლელომ გირჩი. კაჩო მეგაგაერა. არ გამოგუჭედა ყურები ნაცი და ქოცე. მოგესალმებით. არ ეს პირდაპირ ბიზნეს კიდე არ გინდა მაინც ეხმარება რა. მიშა კაი ცხოვრებას არის მიჩოულდა ციხეში, მაგი ვერ გაძლებს. ეგ არ არის აურობინდო და მე ვიღაცა ბუნიანი ჩაჟდა ციხეში ან სერვანტესი და რაღაცები წეროს. ესეთი ხალხი ცხოვრება ციღურევასებად. თანამდებობა მუშაობს. ჯერთი ციხეში როგორ უნდა ჩასვა უკრაინის სახელმწიფო დონეზე ბიუროკრატი. ეს ხო არ არის უკრაინის ჩვეულებრივი მოქალაქე. ეს არის უკრაინის პრეზიდენტთან დაახლოებული პირი, რომელმაც თანამდებობა მისცა რაღაც რეფორმების და რაღაც ამდაგვარი რაღაც მრჩეველი არის. სტატუსი აქვს მაგას, სასახლე აქვს იქა და ეხლა წარმოიდგინე, რომ უკრაინის სახელმწიფო მოღვაწე დაიჭიროს იმ ან ქართველი არის დებილი, ან ჩვენ გვაგვაშტერებს საქართველოსში ყველაფერი მოსულა. წარმოიდგინეთ, არც მანდ კანონები არ არის, აფელი არ არის, არც ეს სახელმწიფო, აი დააკვირეთ, ყველა ქვეყანაში პრეზიდენტების რაღაცა პრობლემები რო წაუყენეს, გამონაკლისი არის პერუს, იაპონური წარმოშობის, ის სამხრეთ ამერიკა სხვა არის. მეუბნება, რომ ევროპულ განვითარებულ ქვეყანებში პრეზიდენტები თუ რაიმეს აშავებდნენ, არსად არ გარბოდნენ სხვა ქვეყანაში თანამდებობის მისაღებად. იგივე სარკოზის წაყენებული აქვს ბრალდება, ასევე ისრაელში, ევროპის სხვა იმეებში, ვინც დააშავებს და ადგილობრივი ტერიტორიაზე მოქალაქეობის სტატუსის შენარჩუნებით არჩევნების საქმეს რამდენად დამნაშავია. მარტო საქართველოსი არის გავარდა კაცი, დატოვა საქართველოს მოქალაქეობა, მიიღო უკრაინის მოქალაქეობა, ჩაეწერა უკრაინის სახელმწიფო რაღაცა თანამდებობა აქვს, ასე მაღალ ჩინოსანი არა უკრაინაში. ეგ არ არის თქვა კარის კაცი. და ეხლა ეგ უკრაინის იმას ტოვებს, მოდის, რაღაცა ცოტა დაფიქრდეთ რა. კითხვა არავის არ დარჩენია არ ჟურნალისტკაცო, ეს სად მოდის? ეს არის უკრაინის სახელმწიფოს ბიუროკრატიულ აპარატის წარმომადგენელი. სად მოდიხარ? უკრაინის სტატუსი თუ მოდიხარ, გასაგებია, ვის აქვს უფლება დაგიჭიროს. აი ვის აქვს უფლება? არ არის საქართველოს მოქალაქე. საერთოდ საქართველოს სახელმწიფოსაც უფლება არ აქვს ეს დაიჭიროს შენ ტერიტორიაზე. ეს უკვე სხვა ქვეყნის მოქალაქეა. გავიდა 9 წელი. ეს არის იმალება. ვინც იმალება სხვა ქვეყნის მოქალაქეობას არ იღებს. ამან უკვე მიიღო და ეს არის უკვე წარმომადგენელი ევროპული დიდი ქვეყნისა. ყველაზე დიდი ტერიტორიულად დიდი ქვეყანა უკრაინა საქრო იცოდეთ. მეორე არის საფრანგეთი. და ამ ქვეყნის წარმომადგენლის მაღალ ჩინოსანი შემოდის მანდა. შენ დაიჭირო ციხეში გაუშვა. ბჭო ბნელა. არ მესმის ეგა. აი რომელი კანონებით არის ეგ? აი რომელი კანონებით არის შესაძლებელი და რატო შეიძლება მან ყველაფერი? ვიცი რა არის საღიჭყო ამაში არ ჯდება, ნუ. რა ეს არ არის ჩვეულებრივი თავშესაფარში განდევნილი უკრაინაში რიგითი ადამიანი? აი ეგ არ არის მეგის ქარდავა. ხო, მეგის ქარდავა სიგ უკრაინის მოქალაქე არ ქონდა. ჩამოათრიეს და ყურიჩი ათრიეს.
ეს არის უკრაინის მოქალაქე უკვე რამდენი წელია, 9 წელი წადია. მერე უკრაინაში ეგ მაღალ თანამდებობაში რაც წასულია იყო გუბერნატორიდან დაწყებული ოდესის. ეხლა არის პრეზიდენტის გარკვეული წარმომადგენელი რაღაც რეფორმების დარგში. არის თუ არ ესე? და შემოდის ეხლა ხვალ დედასთან და შენ დაიჭირო. ამის უფლება აქვს საქართველოს მთავრობას? და უკრაინა ეს არის დებილი არის? უკრაინის წინაშე საქართველო რამეს წარმოადგენს? არავის არ მესმის, რომ და თუ არის პრეცედენტი სოფლიოში ევროპული ქვეყნები იგულისხმება ადგილობრივი პრეზიდენტები რაღაცას დააშავებენ და მერე გარბიან სხვაგან იღებენ სხვა ქვეყნის მოქალაქეობას და თანამდებობას იღებენ. აგერ სარკოსაც წაუყენეს ყველაფერი არც ადრე გაქცეულა. ასევე არის კანონმორჩილი თუ არის ადგილობრივი პრეზიდენტი ჩვენი. მანდვე უნდა ყოფილიყო, არნო წასულიყო არსად. წაეყენებინათ ბრალდება და კანონის წინაშე ყველა ვალდებული. მე რო პრეზიდენტი ხარ, პრეზიდენტი რო ხარ, ეს საშვილიშვილოდ კი არა გაქვს. კანონით გათვალისწინებული პრეზიდენტი ხარ და თუ ამ კანონებით შენ რამე დაარღვიე, უნდა აგო პასუხი. კანონი გავალდებულებს პასუხი აგო საქართველოს კანონმდებლობის წინაშე. რა შეშია პრეზიდენტობა? ეხლა ეს გამაგებინე ქართულ სივრცეში, აი ეს რაჯანდაბა არის. რატო იხილავენ ეს? აი არასწორი ანალიზი არის საქართულ სივრცეში. საერთოდ მე მგონი ყველა დაბნელთა. როგორ სვამე საკითხი ჩამოვარჩევ? ჩამოვა კი არა. აი ეს ვინ არის საერთოდ? არის საქართველოს მოქალაქე? მე უკრაინის მოქალაქე რო არის? რიგითი არის? მე მეშახტი არის? თუ მე მედუხნი არის? ეს არის უკრაინის სახელმწიფოს ჩინოვნიკი. და რა უფლება აქვს რომ ჩამოვიდეს მათ ვინმემ დაიჭიროს? ეგეთ რამე შეიძლება? შენ უკვე იჭერ უკრაინის სახელმწიფო ჩინოვნიკს და ამის უფლება აქვს ქართულ საქართველოს სახელმწიფოს. გამაგიბინეთ რა. საღაზრს არ ემთხევა რა ეგა. არანაირად. ეს არის უბრალოდ ადგილობრივი არჩევნებში ხარდამჭერი სააკაშვილი ოცნების ესე გამოდის. და თლიანად ამ არჩევნებს ოცნება დიდი რაოდენობით მოიგებს ადგილობრივს. თაც გამიმტკიცებს სამწლიან კიდე იმას და მე 2024 წლის კოალიციურ მთავრობაში ან შეიქმნება ან არა, იმიტომ რომ ეგეთ ქვეყნებში კოალიციური მთავრობა არ ამართლებს. კოალიციური მთავრობა ევროპის ქვეყნებში იმიტომ ზოგზოგირეთში ამართლებს, სადაც კანონი მუშაობს და ინერციით მიდის ცხოვრება. ჩვენთან არაფერი არ არის, არაგუშენები არაფერი და კოალიციური მთავრობა არის ქართველებით დაკომპლექტებული. აი ვისთან უნდა შეხვიდე კოალიციაში? ნაცები ქოცებთან, ლელოსთან? მე ესენი პარლამენტში რამეს ერთმანეთს დაუჯერებენ? ქართველი ხო ერთმანეთს არ უჯერებს? კოალიციური მთავრობა საქართველოში, კავკასიაში კოალიციური მთავრობა ამის პრეცედენტი თუ იცით მთელი არსებობის მასა. აი დამისახელეთ საბჭოთა სივრცეში კოალიციური მთავრობა. ჩვენ ვიყავით ბაგრატიონების დინასტია 1000 წელი, მერე კომუნისტები და ეხლა ვართ რაღაცა ედიკა გამსახურდია სააკაშვილი და ბიზნეს რეჟიმი. და ამის მერე კოალიციური მთავრობა როგორ შეიძლება მან გაამართლოს? სხვადასხვა პარტიების ერთობლიობა, კოალიცია. ინტერესები ერთეიგივია, ბიჭო. ვერ გაერთიანდა სპექტრი ოპოზიციისა გასული ნოემბრის არჩევნებში. ვერ ამიტომ. იქ რო დაჯდებიან. იქ რო დაჯდებიან. სხვადასხვა წარმომადგენლები, უმრავლესობა ისე იგი ვერ აიღებს კოალიციურ მთავრობას. ხელოვნურად კი არ იქმნება. ესე იგი მოსახლეობა დიდ ხმებს ვერ იღებს ვერც ერთი პარტია და პარლამენტი იქმნება რაღაც აი ესეთი იმით, პროცენტული გადანაწილებით. შესაბამისად, რომ პარლამენტმა იმუშაოს, ვიღაცები უნდა გაერთიანდეს. ეხლა ვინ უნდა გაერთიანდეს? დღეს პარლამენტში ვერანაირი არის გაერთიანებული. რატომ არ შეიძლება დღევანდელი პარლამენტი იყოს კოალიციური? რატო არ ერთიანდებენ? 20 არის, 15 პარტია. შეგვნა კოალიცია. რატო არ ხდება? კოალიცია კი არა, ორი პარტია არის ერთად გაერთიანებული. წარმოიდგინეთ რა, ფანჩატური რო იყო იქ გაერთიანდა ვინ მე? და პარლამენტში რო ეს ხარახურა ხალხი შევა, იქ მოხდება მათი გაერთიანება. და მე ამის ისტორიული წარსული ახლო გამოცდილება არ აქვს ჩვენ. გამსახურდია ეს კოალიციური მთავრობა ყავდა პირველ ეტაპზე. იქ ბარდაკი არისო. აი იქ იყო თუ იყო სიჭრელე. მოხდა გაერთიანება? არა. იყო გამიშვი და გამაკავე. გახსოვთ ხო 92 წლის არჩევნებში გამარჯვებული 91-ს გამსახურდია თავისი მრგვალი მაგითი და ალია და ლუსია დაჯდა. მღვდელებიც იყო, 11 მღვდელი იყო პარლამენტში. ვიღა აღარ იყო, იყო კომუნისტებიც იყვნენ. მე გამოვიდა იქ კოალიციო, რატო არ გაერთიანდნენ? და დაიშალა ეგა. არ გაამართლა საქართველოში სიჭრელე პარტიამ. საქართველოში ყოველთვის არის
ერთი დიქტატურა პარტიის ამ პიროვნების. იყო კომუნისტური პარტიის დიქტატურა და სიწყნარე იყო. არის პიროვნების დიქტატურა ბიძინათი და სიწყნარეა. იყო სააკაშვილით სიწყნარე იყო და ორი დიქტატორი ვერ შეეგუა ერთმანეთს და ერთი განიდევნა. აი რა კოალიცია აუდგა თამათ? ეკონომიკა ჩაფხავებულია. არაფერი ჩვენ არ აგვაქვს. რომელი აქვს მაგალითად? კოალიციური მთავრობა ახლა ამერიკაში? საფრანგეთში? აი სად არის კოალიციური მთავრობა და დაადე ხელი სადაც არის? იმათი კონსტიტუცია, იმათი ცხოვრება, საერთოდ მოქალაქეებს სულ არ ინერსი ცხოვრობს ყველა. აქაც არის მაგალითად დიდი უმრავლესობით კანადაში არ არის ახლა ტრუდოს პარტია წარმოდგენილი, მაგრამ საერთოდ არ ეხება კანადის მოსახლეობას, იმიტომ რომ მოსახლეობა მიდის ინერციით, დაწყობილი არის და მიდის. თავრობა რას გააკეთებს მოსახლეობას არ აინტერესებს. იმიტომ რომ არის აწყობილი ეკონომიკა. და აქ კანადაში და იმაში რომ რაღაცა ვერ მოაგროვეს ერთპარტიულმა იმან, ეს სულ არ ნიშნავს იმას რომ ქვეყანა დაიქცევა. და საქართველოში ეკონომიკა ჩაფხავებულია, ყველაფერი ჩაფხავებულია, არაგვიშენებია არაფერი. ამ გაღატაკებულ ქვეყანას კოალიციური პარტია რას გააკეთებს? ერთმანეთს დაჭამენ, ვერ გაინაწილებენ მინისტრობას და ასე შემდეგ. ამიტომ საქართველოში კოალიციური პარტია არასოდეს არ გამართეს. აკი სააკაშვილი მე გათქვა არქივიდან. ნახეთ რას ეძახის ეგა 2018-16 წელს? კოალიციური არა ისა, სწორია. ხო, მაინც გააკეთებს გაზრდილი არის ეგა და გაღატაკებულ ქვეყანაში რა კოალიცია? ალეალ ანადოლიძე რო დაგიჯდება იქ ჩაკო ჩარკვიანი, ბესელია, კიდე ვინ არიან? ხოშტარია, ლომია, იქით კიდე ინგა გრიგოლია, მაინაშვილი. აი მე ესენი მოაგვარებენ რა მეს. ეხლაც ნახე რა ხდება. ასე რომ არანაირად საქართველოს აღმშენებლობისთვის კოალიციური პარტია ეს არის დაღუპვა საქართველოს. უნდა იყოს ერთი პარტია. ერთი პარტია, ერთი აზრი და ეს აზრი უნდა იყოს აღმშენებლობის. მაგრამ ვერ აკეთებენ და აგერ აი მარტო კომუნისტებმა გააკეთეს, ეგეც რუსული კომუნისტების ფილიარი იყო საქართველო. ხო მიდიოდა რაღაცა ავად თუ კარგად. იყო ახლა აკოთებული სიტუაცია. იყო ხალხი ბედნიერი იყო ასეთვის. ცხოვრობდნენ საშუალოდ, არც მდიდრები იყვნენ, არც ღარიბები მოსახლეობა, თორე პარტიული ნომენკლატურა მდიდარიც იყო და იმათი შვილები წამოგვაჭდა ახლა თავზე. აბა პარლამენტში ახლა ვინ ასის? თქვენი ნათესაობაა თუ ვინ? აი იმათი შვილებია სულ, აი ყველა ვინც იგივე, აი რომელი ჩამოთვალოთ, აი რომელი ერთჩა კობახიძე ისე, ესენი ამათი მამები კომპარტიას ემსახურებოდნენ. თაკო ჩარკვიანის მამა კომპარტიას ემსახურებოდა. ოპოზიციაშიდაც ვინც არის? ყველა იმათი ის არის რაში თამომავლები რა. კოალიციური პარტია აწყობს ვისიც გარეთ არ დარჩეს არავინ და ყველა ერთად შევიდა და ვიხონჩოლოთ. ხელფასები დავინიშნოთ. ეხლაც ამარჩევნების დანიშნულება რა არის? პატრიოტთა ალიანსი როგორც პარტია არ არსებობს, ხო? პარლამენტში არავინ არის. რატო მონაწილეობს არჩევნებში? რატო ეხვეწება ხალხს მოდით და მომეცით ხმა, შემოხაზეთ რვიანი? აი რატო? აი რა უფლებით? პარლამენტში არავინ არ გიზის. აბსოლუტურად. გაყიდე 4 ადგილი. პარლამენტის 4 ადგილი ამან მიყიდა ვიღაცას. გააპრავა ოცნება. ამის დანიშნულება პატრიოტთა ალიანსის რა არის? აი რა ეხლა ესენი რატო გამოდიან, რატო მონაწილეობენ არჩევნებში? პასუხი ნათელია. არჩევნებში მონაწილეობა არის ანაზღაურებადი. ფულს გადმოგირიცხავ. მიიღე მონაწილეობა. გადმოურიცხავ, ვინ აიღებს მე მაგას? პარტიის 3-4 ლიდერი. და ცხოვრობენ ესე და ხალხს ტვინს ურეცხავენ, როგორც კომუნისტები ურეცხავდნენ ტვინს საწყალ პროლეტარებს. ნამეტანია რა უკვე რა. აი ხალხი მიხვდება ამას. რა პატრიოტთა ალიანსი, რის პატრიოტთა ალიანსი, რის რვა შემოხაზე მოდი? გადააყუდე შენი ამათ ელექტორატს უღალატეს. ამათ გონდათ იმედი, რომ შევიდოდნენ დიდი უმრავლესობით და რაღაცას ძირეულ ცვლებს მოახდენენ. თუ პარლამენტში არ დაჯდა ძირითადი აზრი, არაფერი არ შეიცვლება. ამიტომ კოალიცია აიტყეპეს რა. კოალიცია ისრაელის ეტმასნები, ევროპულ რომელიმე ქვეყანას ეტა, კანადას ეტმასნები თუ რა? იმათი ცხოვრება, ეკონომიკა, იმათი რესურსები, ინტელექტუალური, გეოგრაფიული და შენ ერთა იგივეა. გუგუშინის კომუნისტი იყავი და დღეს რასაშენებს თვითონაც არის საქართველოს. ამიტომ კოალიციური მთავრობა არის სუფთად ქვეყნის დაქცევა. დავანებოთ რა თავიანთ ფანტაზიებს. კოალიციური მთავრობა უნდა ვის? აღმოჩნდეს პარლამენტში ერთი, მეორე, მესამე, ყველა ალია და ლუსია, რო არიან 450 პარტია. მე ისინი რამის გააკეთებენ? ჯო გარეთა ჭამენ ერთმანეთს, ჩიგრი რა მოხდება, იცით? პრეზიდენტ განა გადანაწილება რა იქნება იმეების, მინისტრების ადგილების?
აი როგორ შევთანხმდით ამაზე? აი როგორ? ეხ, ჩემო კარგებო. თან დაქცეული ქვეყანა. არაფერი არ არის, კანონი მანდ არ არის. კანონი არ მოქმედებს საქართველოსში. ამიტომ პატრიოტთა ალიანსი, ეს ხარახურა ხალხი, თბილისის მერის კანდიდატი არის კიდე ანადოლიც. საიდან მოიყვანეს ეს ვიღაცა? 20 წლის გოგორო იყო, დროს ატარებდა. დააბერდა და ეხლა მოუნდა პოლიტიკა მას. აი ამას ახლა დარწმუნებული ხარ თუ ანადოლიც ახლა კანდიდატად არის? თბილისის მერობის კანდიდატია, გაგიჟდებით. ნიგერიელი ხوარი. ესეც ადგილობრივი ნიგერიელია. იქ არის ლომია კიდე. ბიჭო, ეს არის უკვე, რა ვიცი, სასაცილო ვიტიროთ, ვიცინოთ, გაგებაში არ არის არავინ რა. ეტყობა რაღაცა ფულს იღებენ, მონაწილეობა ტელევიზიაში გამოდიხარ, ცნობადი სახე ხარ, ხელფას იღებ. ხო და ეს ქვეყანას დააქცევს. ამიტომ ნუ გვატყუებენ რა. არავით არის კოალიციური, არავით არის ანადოლიძე, არავით არის ხოშტარია, არავით არის ჩარკვიანი. არა, იყოს რა ესეც, ვინც არის ღარიბაშვილი, ისე მაინც ღარიბაშვილს გაუმარჯოს რა და აწაკე რა, ერთიანი იყო. არ გვინდა რა ეს ბარახლო ხალხი რა. ბარახლო. გამომივიდნენ ახლა არჩევნები 2 ოქტომბერი თავრობის ის იქნება დამარცხების. რომელი თავრობის და მის ადგილზე ვინ მოდის? შარვაჩახტელი ჯაფარიძე? რო გადავხედე ვის უნდა მაგის ადგილის დაკავება, გაგაბიზინებთ რა. ერთმანეთსაც ვერ უგებენ. ოცნება შეკრული გუნდი მაინც არის, ერთმანეთს ჯერჯერობით უგებენ. საერთოდ ერთიანი გუნდის მომხრე ვარ მე. დღესდღეობით ყველაზე სტაბილური, ყველაზე გაერთიანებული, ყველაზე მეგობრული ოცნება არის გუნდი რო იცოდეთ. ეს ხო ჩემ ინტერესებში არ ჯდება ეს გუნდი. ხო ამ საუბარს რომ უსვენ, ესე ვიტყვი ოცნებისტია. ანალიტიკოსებმა რა ოცნება, რის ოცნება კანადაში ცხოვრობს, უფეხებზე არ ამკიდი ან ერთი ან მეორე? მეგონებით ანალიზი არ როგორც ლიტერატურული ნაწარმოების გაარჩევ, ისე ვარჩევ პოლიტიკურ სივრცეს ახლა. აი ერთიანი შეკრული დღეს ოცნება რო არის, მეორე პარტია არ ვიცი ესეთი. და ყოველთვის ერთგულების მომხრე აღმერთი რა. ამის დაშლას ნაცებმა ვერინაცეს დაიშალნენ, ერთმანეთს დაერივნენ. სააკაშვილის გვერდზე არ დაუდგნენ 9 წლის უკან. მერაბიშვილს მოუნდა ცალკე, იქით იმას მოუნდა, ბოკერიას მოუნდა. დაიშალნენ პაჭიკოს გარმონივით. ბოკერია ბიზნეს შეეტენა, სააკაშვილს მოუტყდნენ, სააკაშვილის გინება წაიწეს. ესენი ხალხი არიან. აი ჯერჯერობით 9 წელიწადია, ხო? ინარჩუნებს ერთიანობას ოცნება. ამიტომ მე ყოველთვის ერთიანობის მომხრე ვარ. აი თუ შეინარჩუნებენ ოცნები ერთიანობას, ყოჩაღეგან. თუ არა გამათაც დედეტირებად. ჯერჯერობით ხო ხედავ თავდასხმებისა, მაინც შეინარჩუნეს ერთიანობა. მაინც გაერთიანებული არიან. კალაძეს ირგული არის ყველა. აი ღარიბაშვილისა და კობახიძეს რა არ შეუგდეს იქა ერთმანეთს გადაკი? არა, ეს პარტიის თავმჯდომარე, ეს პრემიერ-მინისტრია. არ არის მტრობა ამათ შორის. გამოდიან ერთმანეთს არაგინებენ. ეს უფრო სწორი არ არის? ამიტომ ყოველთვის მოიგებს ერთსულოვნება, ერთიანობა. დაქსაქსულობა წააგებს. აი ამ ერთიანობას, ოცნების ერთიანობას ვინ უპირისპირდება? გაერთიანებული მეორე. არავინ. დღევანდელ არჩევნებშიდაც გაერთიანებული ოპოზიცია არ არის. ცალკე გამოდის ყველა. ერთ სამი პარტია მარტო. ნაცები და რაღაცა 1-2 რაღაცა. დანარჩენი ცალკე გამოდიან გირჩი, ცალკე გამოდის ეს დროა, რა დაირქვა დროა, ამ ვიღაცა გერმაფროდიტმა ელენე ხოშტარიამ. ვის აგენტურა არის? ვიღაცა გერმაფროდიტი ხალი. გალდანშირო ეს იქნება რა, ამ გერმაფროდიტს ხმას მისცემენ. вообще дахцеула ქვეყანა მაშინ. გოლდანელები მაინც არიან კონსერვატორები და ძალიან ისეთი ტრადიციის დამცველები. აა ყველაფერი გამოჩდება. ამიტომ სააკაშვილის ჩამოსვლა, არ ჩამოსვლა, ამის განხილვა, ეს ზედმეტად ყურადღების გადატანა ეკონომიკიდან პოლიტიკურში და გაართეს რა ხალხი რა. მე კითხვები მაინტერესებს ფილოსოფიური. აუფლებით ჩამოდის უცხო ქვეყნის მოქალაქე მაღალი თანამდებობის პირი. ეს არ არის ახლა კარისკაცი ზელინსკის. მაღალ სტრუქტურებში, აი პოლიტიკური მოღვაწეა, უკრაინის ცხოვრების, უკრაინა ახლა ეს არის რა. ეს არის ევროპაში ყველაზე დიდი სახელმწიფო არის ტერიტორიით. ევროპის კონტინენტზე არის ესა და პირველი ნომერ პირველი არის ტერიტორიით. 45 მილიონი მაცხოვრებლით. ძალიან ძლიერი რესურსებითა და რა ვიცი ყველაფრით. წარმოიდგინეთ. აი ამის მაღალ ჩინოსანი არის სააკაშვილი, რომელიც არის უკრაინის მოქალაქე და თანამდებობის პირი 9 წლის განმავლობაში თითქმის უკრაინაში. რას ქვია ეს დაიჭიროთო? თქვენ რო დაიჭიროთ მაგალითად საფრანგეთის რომელიღაცა მაღალ ჩინოსანი ქართველებმა. ერიჰა. რას გასაპარაკობთ?
და ზელენსკის ტუიტუინი აქ საერთოდ. ამიტომ ეს ყველაფერი არის გატრაკება, არსაც სააკაშვილი ჩამოსვლელი არ არის, ამის არც იურიდიული უფლება აქვს, არც პრეზიდენტი გაუშვებს მაგას და თუ გაუშვებს, რას ქვია დაიჭირო? თუ დაიჭირეს სააკაშვილი და ამახმა არ ამოიღო, რას ქვია დაიჭირო? რა უფლებით? შენი მოქალაქე აღარ არის, ეს ჩემი მოქალაქეა. ჩემს უკრაინულ იმას წარმოადგენს საქართველოს ტერიტორიაზე. და ეხლა იქ რაღაცა წარმოშობით იქ რო არის და მისი ქვეყანა აინტერესებს, გასაგებია, ჩვეულებრივია, ფსიქოლოგიური აქტი ეგა. და ამის საშუალება აქვს ყველას. მაგრამ ის რომ ეხლა დაიჭირო, ეხლა მაგალითად აქ ეხლა მე ვახურებ ქართველებზე, ხო? და მე კანადის მოქალაქე ჩამოვიდა და დამიჭირონ მანდა. მე არ ვეკუთვნის საქართველოს მოქალაქეს, მაგრამ იმის გამო რომ ვლაპარაკობ, ამიტომ რომ დამიჭირო, მე ვეკუთვნის კანადის სახელმწიფოს, ის არის ვალდებული მე დამიცვას. აბა რა არის სახელმწიფოს მოქალაქეობა? შენი ქვეყანა ნებისმიერ ადგილზე გიცავს. უკრაინის მოქალაქე სააკაშვილი სადაც არ უნდა წავიდეს, უკრაინა ვალდებულია დაიცვას ეს კაცი. რატომ იღე მოქალაქეთ? მაშინ არ უნდა მიიღო თუ კრიმინალი იყო, თუ არა. ასე რომ ნახეთ რამდენი წინააღმდეგო ეხლა ჩვენ ლოგიკურ ოპერაციას ვაწარმოებთ. და ლოგიკით შევიდეთ, ჯანსაღი ლოგიკით და ყველაფრით, ხო? რამდენად სწორი არის ეხლა ეს სააკაშვილი რო ჩამოვამა და უნდა დაიჭირონ? ჩამოსვლა სწორია ყველა ვარიანტში, თუ მაგას მისცემენ უფლებას, არის პროტოკოლით გათვალისწინებული უმაღლესი რანგის უკრაინის მოქალაქე ზელენსკისთან დაახლოებული და თანამშრომელი ჩამოდის საქართველოში. რა უფლები თუ არ უნდა მიიღო? პაჩოტით უნდა დახვდეს საქართველოს მთავრობა უკრაინის იმას და საყვირებითა და იმეებით წითელი ხალიჩით გაატარონ. ესე არ არის წესი? დაიჭირო ნინიას ბაღია, დაიჭირე ქარდავა, არც უკრაინის მოქალაქე არ იყო და იქ იმასაქნეს გააჩერეს და გადაცა. ეგ იყო სწორე. აი აქ კანონი არ დარღვეულა. მაგრამ სააკაშვილი ხო არ არის ჩვეულებრივი ფიგურა უკრაინაში? მოქალაქეა, ამავე დროს მაღალ ეშელონებში არის, რეფორმატორი არის უკრაინის და რაღაც ზელი პრეზიდენტმა დანიშნა. დაანება თავის სამსახურს გადააგდეს? ამიტომ ეს ყველაფერი არის ტუფტა. არსაც სააკაშვილი არ ჩამოდის. ეგ არის ტყუილი. ეგ არაპირებს არსაც ჩამოსვლას. თუ ჩამოვა, ვერამი ვერ დაიჭერს და თუ დაიჭერს, მთლიანად სახელმწიფოს შორის კონფლიქტია. და თუ ეს არ გააკეთა ზელენსკიმ, ეს ყოფილა მაგარი კაკებეშნიკი. და საერთოდ მაგას ვიზახი, რომ საბჭოთა კავშირი არ დაანგრეულა. აი ამას ვნახავთ ახლა ამ ორ სამ დღეში. აი რა ქვეყანა არის კოლაფსის მერე? ისევ საბჭოთა კავშირი არის თუ მართლა უკრაინა ცალკე გავიდა, საქართველო ცალკე გავიდა? აი ახლა გამოჩნდება. ეს რა არის მეამის დედავატირე? ჯერეთი იმ თავითვე გამეცინა, რომ საქართველოდან გაქცეული კაცი უკრაინის მოქალაქეა და გუბერნატორია და ყველაფერია. და იქ უკრაინის ცხოვრების იმას ეწევა გაჯანსაღებას. და ორ მაგათ როგორ შეიძლება იქაც იყო, ჩვენთანაც იყო, მე ვერ გავიგე. და უკვე შენი მოქალაქე აღარ არის და ღარიბაშვილი რო იძახეს ეხლა, ცედა არის ღარიბაშვილი, ბიჭო, არავინ კანონი არის ის რა? საერთოდ ქართველმა კანონი იცის ან საერთაშორისო? რო კითხო, ყველაფერი დაამთავრეს. ბიჭო, ღარიბაშვილი რო იძახეს დაიჭერთო, ცოტა დაფიქრდი რას იძახი რა. ვის დაიჭერ? ვის კრიმინალ სააკაშვილს? შენ მოქალაქეს, რომელიც იმალება ქვეყნის სხვა ქვეყანაში და ჩემ? ეს სწორია. მაგრამ უკვე შენ სააკაშვილს კრიმინალი კი არ ჩამოდის, უკრაინის სახელმწიფოს წარმომადგენელი ჩამოდის და მაგის დაჭერა პირდაპირ კონფლიქტში შედეს უკრაინასთან სახელმწიფოში. და თუ უკრაინა დამოუკიდებელი არ არის, ყოფილა მაშინ კაკები და ეს გაგვარკვიონ რამეტანია უკვე? ესე გამოვთაყვანდით ხალხ, ნო? სად არის ჯანსაღი ლოგიკა? გავყვეთ რა, არ გვინდა რა ეს ტელევიზიებიდან ამანტყოფები რო ლაპარაკობენ, ნიკა გვარამიები და ეს საქართველო არის დაავადებული ცნობიერების რესპუბლიკა. ჯერ არავინ არ იძახის იმას, რა უფლებით იჭერ ამას და რა უფლებით, კაცო? ჯერ მაღალი რანგის კაცი შემოდის პროტოკოლით გათვალისწინების გარეშე, რა უფლება აქვს, ხო? თუ არ მოიწვიე რიგი ტურისტად შეიძლება ჩამოვიდეს. რიგი ტურისტად მე ამხელა თანამდებობის კაცის დაჭერა სად გაგონილა? წარმოიდგინეთ, რიგი ტურისტად ჩამოვიდა მათ ამერიკის რომელიღაცა სენატორი. გააქვთ უფლება დაიჭიროთ? არა, ხო? სად გაგონილა ეგეთი რამე? და ახლა 9 წელი გავიდა, შენთან კრიმინალი იყო და ჩემთან გამოიქცა და ჩემი მოქალაქეა და ჩემ სახელმწიფო ინტერესებს იცავს, იტყვის უკრაინის პრეზიდენტი ზელენსკი. შე რა შეხარ? რატო გამოუშვი ჩემთან?
აი მოდი რა აი ამ კუთხიდან შევხედო და არა ისე ჩამოვა არ ჩამოვა რო ჩამოვა დავიჭე ჩამ მივამძანებ რა მივამძანებ ის ხო არ არის დაბღიშვილი ვიღაცა ეგ ჩამოდის უკრაინის მოქალაქეს სტატუსში და უკრაინის მაღალი რანგის პერსონა ჩამოდის მან თუ ჩამოვიდა ხვალდა კაცისთვის არა აქვს უფლება გააჩერონ არავის არა აქვს ეს მაღალი დონე დიპლომატიური ომი წავა უკრაინასა და საქართველოს შორის როცა ლაპარაკი არის დამოუკიდებელ ქვეყანებზე და არის კი უკრაინა და საქართველო დამოუკიდებელი თუ ორივე გამოსირებული რუსეთის ქვეშარდომია კიდე და ერთხელ და სამუდამოდ გავიგოთ კაცო დამოუკიდებლები ვართ რა გახთა ესა ჩამოდის არ ჩამოდის თუ ჩამოდის რას უზამ მივაბზანებ ციხეში ვის მივაბზანებ ზელინსკის რეფორმატორს ეხლა ჟურნალისტი მივიდა ტევე პირველი ჟურნალისტი უმურდოსა და ახალციხის რელიგიური თავადის სამფლობელოს მიადგა და მას ყავს რელიგიური გლეხები ტერმინები შევცვალოთ რა ზდილობენად კითხებს უსმენს ჟურნალისტი თან შეუთანხმდნენ ამას ხო ამ ფუჩუაშვილს ყველა კი არ დავარქვი ფუჩუაშვილი ხო გაამართლა თურმე სულ ნაშებთან ყოფილა და ამიტომ შეუცვალე ფაჩუაშვილი ფუჩუაშვილით ეს პირდაპირ გაგებით ფუჩუაშვილი არის ნიკოლოზა დააპატიჟა ამას ტელევიზია ევასება და რა წარმოიდგინე შემოიყვანა ტერიტორიაზე და ის კითხვები არ მოეწონა კითხვები რო არ მოეწონა შეუტია და ორი ადამიანის დიალოგში როგორ ჩანდა ამის დიქტატორა აი ამ საქონელი ფუჩუაშვილის და ახალგაზრდა კაცი რომელიც არის სრულიად ახალგაზრდა თლიანად ახალგაზრდების ხარეზე ვარ მე სტილობიანად ძალიან კითხვებს სვამდა აა ეს არ პასუხობს რა და უფრო მეტი დაუზახა პატრულს წაართვა მიკროფონი პატრულს უძახის რატო უძახებ პატრულს დაძახების დროს ატყუებს შემომეჭრენ არავინ არ შეეჭრა იქა სტილობიანად კაცი არის პირბადით იცავს იმ რეგულაციებს რომლებმაც საქართველოს სახელმწიფო ამას პირბადი არ უკეთია აი ესე დეტალები ხომ უნდა დავინახოთ არა და აი ამ დეტალებში თუ ქართველი ვერ გაერკვე არის დებილი რა ახალგაზრდა კაცი არც ხმა უწევია არც უზრდელობა კითხვას ასვამს მოვედი დამპატიჟე შემოვედი საჩემო გეჭირე რატო ატყვე პატრულს შემომეჭრენ მერე მიკროფონი რატო წაართვი რა უფლება გაქვს მიკროფონი წაართვა ადამიანს რა ეს იმანასწავლა იმ წოლუკიანი აი ესეც არ მესმის რა რომელ ქვეყნიდან გაგიგიათ რომელიმე ჩინოსანმა მიკროფონი წაართვა ჟურნალისტს ესეთი რამე არის საქართველოსში ყველაფერი არის უცნაური ამანაც გაიმეორა წაართვა ფუჩუაშვილმა აიფონა საქონელმა ნაშების პრეზიდენტი რო არის ესა და ეს ბიჭი ახალგაზრდა ზის და ხმა არა უწევია და რატო დაუზახე პოლიციას დედას გაგინებს გლანძღავს შემომეჭრაო რო იძახი ამას თავის სამუშაო მოვალეობას ასრულებს შეგეძლო შენ რო არ დალაპარაკებული არ სტრელკა არ დაგენიშნო და წასულა ჩემთან ურთიერთობაში არც ერთი ჟურნალისტი ძალადობა მე არ მიგწონია მოვლენ ვეუნები არა მიდიან რატო დაუზახე და თუ დაუზახე და შეუშვი შენ ტერიტორია ჯერც სად არის ამის ტერიტორია ეგ არის სახალხო ტერიტორია ეს ვინ ყოფილა მოკლედ როგორ არის იცი რელიგიური თავადობა წავიდა მღვდლები არიან რელიგიური თავადები ყმები ყავთ მრევლი და ეს როდემდე იქნება ამ საქართველოში ამიხსენით რა აი ვინ არის ეს კუმურდო რაღაცა იმის სათავადანაზაურო რაღაცა გამგებელი და რელიგიური ტერმინები ეპარქია და შედის სეკულარულ ქვეყანას ვაშენებ და მივიდა რა ჟურნალისტი აბა რა კაცო გავიგო რა და როგორ დააკეთეთ არ მისმინოთ არ იმასაკნათ რატო კაცო კითხებზე პასუხი გამეცე არ შეიძლება კითხებზე პასუხი გაცე აიმდენი განათლება არა გაქვს რომ კითხვაზე სხვანაირი პასუხი გაცე ან იქა დაგო არა ათასნაირ რაღაც შეიძლება რა ან ბოლოს და ბოლოს დაერჭო იქა ხარდანივით შედი სახში დაკეთე კარები და ხوار შემოგიხდებიან და ჰაერზე ხარ ღიაცის ქვეშა ხარ და სად შემოგეჭრენ აი ამ ვიგინდარა ფუჩუაშვილი სანამ ეს ფუჩუაშვილები იქნება საქართველოში არაფერი არ გამოვა რა და რას თამაშობენ ამ დემოკრატიულობანას აი რა ილუსტრაცია რა ამ ნიკოლოზ ფუჩუაშვილის აიფონა საქონელის ესო გაკრიჭო გახეთქო ცემაში ეს ნაბიჭვარზე ნაბიჭვარი და რა დაგიშავე იმ ჟურნალისტმა ხო უყურებდი არა მოვიდა თუ ნუ უპასუხებ სხვანაირად ელპარაკე კომენტარს არ ვაძლევ. რა საჭირო იყო აკრძალე? მაგენე, ეს კომუნისტური აზრები როა, მაგრამ 60-იანელი, 50-იანელია, როგორ 60 წლის კაცი ეგა. როგორ რა ჩანს რა, რომ საბჭოთა სკოლა არა? მე საუბარში ვის უფრო დიქტატურული ინტონაციები ქონდა? ფუჩუაშვილს ხო?
და აი ახალგაზრდები. ამიტომ თლიანად მე მაგ ხალხის მხარეზე ვარ. ახალგაზრდების. სტილობიანად, კულტურულად, ეთიკის დაცვით, პირბადით, რეგულაციას კანონ მორჩილები არიან. ეს ვინ იყო? გამაგებინეთ, ეს ვინ არის? ხა ნაყაჩაღარი. ფუჩუფილია ნიკოლოზა. აი ესეთი ხალხი როდემდე იბოგინებს მან და რა? და რას ქვია ჩემი ეპარქია, აქ არ შეგიძლია შემოხვიდე. რას ქვია შენ არა ხარისა მრევლი? ეს რა არის? ეზოთერიული რაღაცა სისულელეები. ამიტომ სანამ ეგ აოსნები არ გადაშენდება საქართველოსთან, მან არაფერი არ გაიხარებს. ნახეთ რა მაგარი ის ჩასვეს რუსებმა. და ეს პროევროპული ახალგაზრდა მიდის ტელევიზიიდან და რაღაც არალაპაკი კითხვები ვერ გავიგეთ რა. ხო მიადგებოდა ახლა, იმიტომ რომ ამაზე ბევრ რამე გამოიფინა. და რო ხარე მანდა შემწყდეული რა, გარკვეული რაღაცა რეგიონის ერისთავი. ადრე ხო იყო ეს საერისთავოები და სამთავროები. რელიგიურმა იმებმაც ეგ არ გაინაწილეს. და იქ ვერ შეხვალ რა. გამორიცხულია. ეს რა ქვეყანას აშენებს? იცი რა მაინტერესებს? საქართველოს რა ქვეყანას აშენებს? კანდის ტერიტორიაზე არ არსებობს ეზოთერიული კერა. ყველგან შეუძლია კანონ შევიდეს. არის აი სახლშიდაც კი როცა ამის აუცილებლობაა. ისე არა. სახლი ყველაზე ინტიმური ის არის სივრცე. იქაც კი როცა ამის აუცილებლობა შემოდიან. და ეგ რა გახდა ახლა კომურდოსა ფუჩუფაჩუფა და კუტუაშვილი? ეს ჩემი ის არის ეპარქია და გადე აქიდან და პატრულს ურეკავს. ჯერეთი რატომ უნდა ურეკო პატრულს? ვინმე გეჩხუბება, გაგინებს? ჯერეთი ის პატრული შევარცხვინე. რატომ მიხვედი ამის დაძახებაზე ვიღაც გამოშტერებულის? არც არავინ არ გაგინებს, არც ხელით არ გეხება, არც გეჩხუბება. წყნარად შვიდად თავის საქმეს ასრულებს პიროვნება. ოფიციალური აკრედიტირებული ჟურნალისტი მოდის და ჟურნალისტი არის მედია მოსახლეობასა და ყველა მოვლენა შორის და ყველა ყოფიერება შორის, რომელიც არის მათ. ესე იგი, მოსახლეობაში უნდა გამოიტანოს ამან ყოფიერების ყველა ფორმა. მედია ეგ არ არის შუამავალი. აბა ამას თუ არ უშვებ, აკა მე მინდა ჩემი ჟურნალისტი შევიდეს, მე ვერ შევდივარ იქ და გამომიტანოს ამბები იქ რა ხდება. გავიგო საქართველოს შესახებ. რატომ არ უშვებენ? რატომ არის საქართველოსი ადგილები, სადაც ჟურნალისტ შესვლა არ შეუძლია? ეგეთი რამე შეიძლება? კაცო, არ არის რა სწორი ეგა, ხო? მაშინ შენი ჟურნალისტი ყავდეს, შენი ჟურნალისტი გამოქონდეს ამბები. ყავს მართლმადიდებლობა ჟურნალისტები? მე მგონი არა, ხო? არსად არ მომისმენია. პრესცენტრის თავმჯდომარეები გამოვიდნენ და გამოიტანენ რა ხდება იქა. და ამის შემოწმებაც უნდა ხდებოდეს. რა ჩაკეტილი სახელმწიფოთ არის ეგა და საერთოდ ეს ფუჩუაშვილი ვინ დანიშნა მანდა? აი რატომ არის ეგ ფუჩუაშვილი მანდა? აი რას აკეთებს? რას ქმნის? ვის ემსახურება ესა? აგრე საქართველოს მოქალაქე წარდგა მოსახლეობის გარკვეული რაოდენობის წარმომადგენელი ტელევიზიიდან. ამის კითხვებზე რატო არ პასუხობ? მით უმეტეს როცა შენ ხარ რიგითი ადამიანი არა. რიგითი ადამიანმა არ უნდა უპასუხოს ჟურნალს. აი ეს ფუჩუაშვილი. შენ კერძო პიროვნება ხარ? შენ ახარ საქართველოს სარწმუნოების წარმომადგენელი და რას მეჩხობი? მე ვერ გავიგე. როგორ არის ყველაფერი აღრეული? მაშინ როდესაც ჟურნალისტი შეიჭრა ოჯახებში, ჩემ ძმასთან, ყველასთან და აх, როგორ არიციან არაფერი იქ ყოფილი ყავი რა. არც კანონებიციან არაფერი რა ქვეყანას ვაშენებ. ეს ჟურნალისტიც ვერ იყო რა, ძალიან ძლიერი მომზადებული რა, ძალიან ძლიერი. ამას იცი რას უზამდი? გავასწორებდი მიწასთან. და არიციან რა და ესეც შეში დაკომპლექსებული მეუფე. მეუფე კი არა, ფუჩუაშვილო უნდა ეთქვან. უძახეთ, უძახეთ მეუფე, რომ დაგაფსამთ თავზე ჟურნალისტებო, ეს მეუფეები ყველაფრის ღირსი იქნებით. წარამარო ტელევიზიაში ეპატიჟებოდნენ ამ ბოზანდარას ამას. ტევე პირველზე, ეხლა გადაუდგა ტევე პირველს. მან დარდარბოდა სუდეს ფუჩუაშვილი. ბუჩქი ისენი როა წვერები. რა კარგად არის? არა გაჭრის, კერავს, სვამს, ჭამს. არაკლია, არც ჭამა, არც ფუჩუ, არაფერი არაკლია ამას. რად გვინდა ეს წურმელები? აი რად გვინდა ეს წურმელები? აი რად? თავისი ნაკვეთებით, რაღაცა საეკლესიო რაღაცა შენობებით და ყმებით, რომელსაც მრევლს უწოდებს. ეს ხო ყმებია? ხედავთ როგორი რელიგიური ბატონყმობა ჩამოყალიბდა? ტერმინები სხვანაირი როა. და ახლა ბუნებრივია რომ ეს ტელევიზიის წარმომადგენელი, რომელიც ორიენტაციას ევრო ღირებულებებზე იღებს, მიდის და უნდა ითხოს რაღაცეები. არა, შენც არ მომიგდე. პატრული მოიყვანა. თან ტელეფონზე პატრულთან არასწორი ინფორმაცია მიაწოდა. მაწუხებენო, აი ეს
იქიდან პასუხი იყო კლავენ გაგინე არა არ მაგია მაშინ რატო მოდიხარ ხო არ გაგინები აქ აქ ვარიანტი არა დაურიყო პოლიციელს აი ესეთი რამე უთხრა ვიცი აქ მე ვერბალურად მან მოდი არ მოვლენ გეტყვიან ქცემს გაგინებს გესვრის მაშინ მოვა ისე არა თუ პირადი ის არის დაანებე თავი რა და ნუ შედიხარ კონტაქტში დაიმალე შედი შენ ოთახში და მაშინ დაურიყე პატრულს ხო დიალოგს მართავ კაცთან და პატრული მოყავს მომრიგებელი მოსამართლეთ იმ ტერიტორიაზე თან წაართვი მიკროფონი ეხლა მითხარით სწორე იყო მიკროფონის წართმევა ფაჩუაშვილი ართმევს მიკროფონს ჟურნალისტს ეს იარაღია ხო ამისი განაიარაღა და არაძლებს სანამ პატრული არ მოვიდა ესე იგი პატრული მოდის აშკარად ფუჩუაშვილი ძმაკაცია აბა რა პატრული ვინ არის კიდე სოფლელებით გავსებული პოლიციელები რომლებიც კანონის გაგებაში არ აზიან და წესით პატრულებს უნდა ტყავი გაეძროთ ამ ფუჩუაშვილისთვის დაებრუნებინათ ისა და იცი რა ინტერვიუ მიეცი თუ არა ძალით ინტერვიუს მისცემ არ შეიძლება და ვეტყოდი არ უნდა ამას ინტერვიუს აღება წაცახში რო დაიბარე ამ ნაშკარად დაიბარა ტიპები და მერე კითხები არ მოეწონა კითხები და გაბრაზდა რატო დაიბარე თავიდან უკითხა ტელეფონზე არა მე ინტერვიუს არ ვიძლებ ხوار მოვიტოტრენ დაიბარე ტერიტორიაზე შემოუშვიდა პატრულს ეუბნება შემომეჭრენო ეს აკოთებული ეს ფუჩუაშვილი ეს დამპალი ეს აკოთებულზე აკოთებული ეს ამძახებული და აყრლებული როდენდე იქნება საქართველოს აყრლებული რელიგიის წვეობაში და როდეს განთავისუფლდებიან ამ ნაბიჭრებისაგან ამ მეუფეებს რო უძახეს კიდე ეს ჟურნალისტი იმიტომ და შევაგინო რომ ამ ნაბიჭვარს მეუფეს როგორ ეუბნები ეს არის ვიღაცა ნაკომუნისტარი ანალიზითაც სადავარ და რას ვაშენებ აქედან გამოდინარე დასკვნებს გააკეთებ. მაგრამ ძალიან ის არის რა არეული სიტუაციებია საქართველოს და ამ ფონზე კიდე ხლა არჩევნები და 2 ოქტომბერს წდება საქართველოს ბედი ეს ყველაფერი არის უკვე გახურება რა. რა წდება რა ბედი წდება ის ბედი წდება რომელი ბედი წდება ისა გაშენებთ ხლა ანადოლიძე და ისა თაყიანი და ვიღაცა გამოსირებულებები მან და ვენა ვენმე ჩანს ნორმალური ნორმალურები გადარეკეს გადმორეკეს გააჩერეს გაინაწილეს ამეებმა ესე მოედანი საქართველოს მოედანი ამ ნაბიჭრებმა ამეებმა გუბაზასა და იმის იმაზე გინდა თქვენ საქართველოს აშენოთ არგით ერთი რა ესენი რო იტყვიან რომ საქართველოს იღებება ვინ იძახის ამას აი რომელები აი რომლები აი ეს პარლამენტში რო იჯდეს ყველა პარლამენტში მჯდომილა ის ანადოლიძე მარგველაშვილის ის იყო ამ ქართში იჯდა იქან ნაშა ეს რო პრეზიდენტთან დაახლოებული ის იყო, მაშინ რო იყო ის პრეზიდენტი. ნერვები აგეშლებად, მოდი და ნუ აიშლი ნერვებს რა. საერთოდ ქვეყნებს ვინც ამ ქვეყანას არ იპყრობს და აიღე რა ძალაუფლება ხელში. ესე საქონელი ხალხი შენ თვითონ მართე რა. ნელ-ნელა რო უწყობს მოსახლეობას გადაგვარებას და ევროპა ხო საერთოდ არ გამაგონო. მოდი და მაშინ შეგვაერთე. მიგვიღე და განაწილე ევრო იყოს, ლარი ამოიღე და შენი მასაკენი ყველაფერი და დაწყარდება ქართველები რა. ზიანი ქატა იქიდან ეს არ გააკეთო, ის არ გააკეთო, მე კორუფცია არის მაღალი დონის. ევროპაც ხო ჩათლახზე ჩათლახი არის და არანაკლებად პუტინი არის ჩათლახი. დაგტოვე ეგრე და ქართველები ერთმანეთს ჭამენ. დაგვიდეს ეს რაღაცა ფუჩუაშვილების აკრებულო და ყავსაძრობენ მოსახლეობას. ვისაც ყუაკ მანდიდან გარბის. აბა მანდე ხოლმე ნორმალური მანდე შეიძლება გაჩერდეს. და ამის გამოსწორებას თქვენ არჩევნებით აპირებთ და არჩევნებში ვინ შემოვლენ? აბა ხედეთ ვინ არიან თბილისის მერის კანდიდატებს გასკდებით სიცილით რა ყველა ნაბიჭრები ნახიშტრები და ნაბოზრები არავინ არ არის იქა ნორმალური ადამიანი აი სიყვარულით ქრისტიანული არ გადამრიოთ რა 8-9 კაცია უკვე თბილისის მერობის კანდაკი რა ამბავია კაცო აი ეგ არის ჩვენი უბედურება სასაცილოა სასაცილოა მაგრამ უკვე ხლა დამთავრდა ეგა ხო ხვალდაფს მორჩა ბიჭო რა ხარახურა ну ახლა ამ 16-ში პირველ 6-ეულში ნაცნობები არიან კახი კალაძე მელია და ასე შემდეგ პატრიოტთა ალიანსი ნაცები ანადოლიძე ვიღაცეები და ესე არიან რა 16 წარმოიდგენენ რა თქმა უნდა მეორე ტური 100%-იანი იქნება გავა მელია და კახი კალაძე მეორე ტურში სადაც მეორე ტურს მოიგებს კახი კალაძე აი რისთვის მონაწილეობენ ორი კაპიკი ბიუჯეტიდან აიღებენ და იმის გამო რომ კანდიდატი ხარ რაღაცა ხელფასი გააქვს რა ცოტახნით ეგეც სამუშაო თითვლება. აი ასე დაეცა ქართველი ერი. მაქსიმუმი არის 20 კაცამდე, მე რაც ვიცი, 20-25. ეგეც ქართულ სივრცეში. 16 ხმების გადანაწილება არის. რაც მეტი იმონაწილეებს, მეტი ადვილია ხმების ჩაწყობა, მიტაცება.
ორადორი უნდა მონაწილეობდეს. რა საჭიროა იქ პატრიოტ ალიანსი? საერთოდ არაფერს არ წარმოადგენს ეს პარტია. აბსოლუტურად არც პარლამენტში ყავს, აბსოლუტურად გაკოტრებულია. მაგრამ რომ მონაწილეობს, ფულს იღებს თავმჯდომარე და გენერალური მდივანი და ვიღაცები. ხო და ეგეც შეიძლება მოაგროვოს ტიპმა ჩაწყობით. თავისუფლად შეიძლება საქართველოსი ყველაფერი. ამიტომ ახლა ეგრე სად არის? ახლა რა გაიგე? არ გამოვა რა. და 16-იც ძალიან ბევრია მაგ პატარა ქვეყანისთვის. 62 პარტია მონაწილეობს პარლამენტში, ნამეტანია, ნუ ამ პატარა ქვეყანა. და ძალიან ადვილია ჩაწყობა, როცა ბევრი მონაწილეობს. ეგ ცნობ ერთ ციგნი არის, ესე სპეციალურად დაწერილი მაგაზე. და ორი პარტია რომ მონაწილეობს, რო ჩააწყობო, მაგრა გამოჩდება ეგა. და ამდენი პარტიები ხმების გადაც ადაითვალე ახლა რა. სპეციალურად არის დაშვებული, იცი, ბარიერი. ბიზინა ახლა გიჟი კი არ არის. სპეციალურად დაუშვა და ნამეტანიც რო არ გავშაყიდეთ დასავლეთში 16, ახლა 30-საც გავუშვეთ, მაგრამ არ გამოვა რა. კომიკური სიტუაცია იქნება. ადრე იყო ეგეთი რაღაცები, ზაღლი პატრონს ვერ ცნობდა. ახლა ცოტა არეგულირებენ მაგას. და მაინც არჩევნებში სიჭარბით ხასიათდება კანდიდატები ყველგან. ეს მარტო თბილისში. ეხლა ფოთი, გორი, ბათუმი, იქ რამდენი იქნება? 2-2? იქაც ეგრე იქნება, იქ უფრო მეტი იქნება. თბილისი არის ნომერ პირველი, მანდარი დაჭმა. თბილისის მერს ხელფასი აქვს 2500 ლარი. მერს აქვს 2500 ლარი მოადგილეს 2000-მდე და საკრებულებს უფრო დაბალი აქვს 1000-ზე. არაფერი არ არის ხო? რა არის თბილისის მერს 2500 ლარი? მაგით როგორი ცხოვრებ და სასახლეს როგორ დადგამ, მანქანებს როგორ იყიდი და როგორ იგულავებ და როგორ შეინახავ მრავალშვილიან ოჯახს, როგორი ცხოვრების მაღალი დონეა. ესე იგი გასაგებია, ხელფაზე არანაირ ცხოვრობს რა. 2500 ლარი არის $800, 900. გადასახადებია, მე 4-5 შვილი ცოლი პლუს. წარმოიდგინე, თვითონ ხომ უნდა დაახარჯოთ 200 ლარი თვეში. ესე იგი რას გვატყუებენ? რა სიმბოლური ხელფასებია, ხედავთ? პარლამენტში გასაგებია 5000 ლარი, ეგეც სიმბოლურია. და გაცილებით მაღალი ხელფასები აქვს ტელეჟურნალისტებს, ნაც ტელევიზიებს, ხოც ტელევიზიებს, ნაც ტელევიზიებს დირექტორიდან დაწყებული რიგით ჟურნალისტამდე წელიწადში 300000 ლარი აქვს. რაზე ელაპარაკი? იმიტომ რომ ეს კერძო რაღაცა აფინანსებენ ამას იდეოლოგიის სამსახურია და ადმინისტრაციული იმებს ხა საკრებულოში რო დაჯდები 1100 ლარით რა რა არის? ზიხარ ბენზინი გექნება ტალონი უფასოდ. ხედავთ როგორ არის? როგორც საბჭოთა კავშირში ხელფასი სიმბოლური იყო, ისე არის დღევანდელ საქართველოში ხელფასი სიმბოლოები. და ამ დროს როგორ ცხოვრობენ? ესეც ვერ დაარეგულირეს. აქ ახლა ხელფასები სიმბოლური არ არის კანადაში. ხელფასები არ არის სიმბოლური, პარლამენტის წევრს აქვს 160000 კანადური დოლარი არის წელიწადში რიგითი კინძი დეპუტატი. და სავსებით საკმარისია ყველანაირად გოტებით, იმეებით, რომ ამან იცხოვროს და პენსიაც გამოიტანოს. და პრეზიდენტი, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს $250,000 დოლარი აქვს წელიწად. ყველაზე ძლიერი ხელფასი აქვს პრეზიდენტს 1,000,000 წელიწადში ჰონკონგის პრეზიდენტი რო არის რა. ეგეც ახლა ამერიკის პრეზიდენტის პირობაზე ცუდი ხელფასი ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ მთლიანად ეს იმაზე არის, სახელმწიფო ხარჯებზე არის. ეს ხელფასია სუფთა. მაგრამ საქართველოს მე ვერ გავიგე. ეს რა ხელფასებია? რა არის ახლა? დეპუტატი არის 5000 ლარიანი და სასახლე აქვს 100000-იანი, 200000-იანი, მანქანა აქვს 600000-იანი თუ 300000-იანი და დაბლა კიდე ჩამოვალთ თუ გლებავთ თუ გადაჭარბებულია. ეს ისევ კომუნისტური ინერციით არა ვართ. ვერ დაარეგულირეს ხელფასები, რომ ხელფასზე ცხოვრობდეს ყველა ბიუროკრატი და არაფერი ხელფასის იქით. ხელფასით უნდა აშენოს სახლი, ხელფასით უნდა იყიდო მანქანა. მანდ ეგრეა. კალაძეს ხელფასი არის 2500 ლარი. და გადახედეთ, 8 მანქანას შეინახავს მაგითი? არა, რა თქმა უნდა, ამას აქვს თავისი ფული ჩადებული ატრიალებს და ათასნაირი ბიზნესებშია გადებული და ბიზნესების კრიშა არის ეგ, თავისი ბიზნესების კრიშა არის. მას თანამდებობა იმიტომ უნდა, ხელფასისთვის კი არა, რომ თავისი ბიზნესის კურატორობა აწარმოოს. აი მაგიტომ იბრძვიან მაგ თანამდებობაზე. აბა ღატაკი კაცი, მაგის მერად ვერ წავა, თუ წავა 2200 ლარით იქნება ბედნიერი, მაგრამ რა ვიცი, ამ ხელფასით რა უნდა იცხოვრო, ხო? მითუმეტეს მაგ ქვეყანაში. ხო და აგერ გაბუნიას და ნიკაგვარამიას წელიწადში 300000 ლარი აქვს. ეს ახლა იცით რა ხელა თანხა არის? ეს არის 100000 წლიური ამერიკული დოლარი, რომელიც საქართველოსში არის რა ვიცი 100000 სუბტატრჩება აქ დეპუტატს.
რამდენი გადასახადებია და მან არაფერი გადასახადები არ არის. არც ბინაში იხდიან არაფერს, გინდა სასახლე დადგა, გინდა 9 სართულიანი სახლი რო დადგას გვარამიამ, არაფერს არ გადაიხდის მაგაში, გარდა შუქისა და წყლისა. ასე რომ საქართველოს ჯერ კიდე ინერციით კომუნისტურ ქვეყანაშია. რა ხელფასებია? დააგულით, მერს აქვს 2500 ლარი და საზოგადოებრივი ტელევიზიის ჯგუფი დამკვირვებლებისა თითოეულს აქვს 6500 ლარი. მერზე გაცილებით ორმაგად მაღალ ხელფას იღებს ბონდო მძინარაშვილი. პატრიოტთა ალიანსთან იქ რო შეტენეს მაუწყებლობის იმაში რო არის 12 კაციან იმაში, სადამკვირვებლოის რო არის, ზრუნველები რო არიან ვითომ. ბაყურის მდევნები და KGB. მას აქვს 6500 ლარი. და მერს აქვს 2500 ლარი. ნახეთ რამდენით მეტი აქვს. ეხლა რა ზია ლაპარაკი? გადაირევით რა. ისეთი შეუსაბამოები არის ხალნახალ საქართველოში გაგიჟდებით. იმიტომ რომ გასაგებია ის იდეოლოგიური ფრონტი არის, იმას აფინანსებენ, გამიგე საზოგადოებრივი მაუწყებლობა, იგი გადასხმები მიდის, საქართველოს მოსახლეობიდან გადასახადების ამოღება მიდის და როცა ამთხელა ხელფას გაძლევ, კეთილინები და ჩემს სამსახურში ჩადები. ასე რომ მანდ კიდე მერის იმაში ვინწავ ახლა, ვისაც ფული აქვს ხო, ბიზნესები აქვს, რაღაცები აქვს, რათა თავიანთი ბიზნესები გააკონტროლონ. მართლა რა არის ახლა ხო, ამხელა თანამდებობის კაცი სტუმრების მიღება, მოღება, გადი, გამოდი, იქით აქით, ბიუჯეტში ცხოვრობ, სიმბოლური არის ეს ხელფასი. ამ დროს ყველაფერს ბიუჯეტიდან იღებ, როცა მოგზაურობ, აბსოლუტურად შენი ხელფასი დარსად არ დატიხარ. იმიტომ რომ ეგ არის ერთი თვითფრენა, გადაფრენა, გადმოფრენის ფული არის 2500 ლარი, ამერიკაში რო გადახვიდე, გადმოხვიდე, ხო? მაგითაც ანგეყოფა ან არა. ამიტომ ბიუჯეტში ცხოვრობენ ეგენი, ხალხის კმაყოფაზე ცხოვრობენ და ხელფასები არის სიმბოლურად. მოსახლეობა იმიტომ არის გატყავებული მათ. მღვდლებზე კიდე ისეთი გასაიდუმლებულია, კაციშვილმა არ ვიცით 500 თუ 6000 მღვდელი რა შემოსავალის პატრონები არიან. მით უმეტეს ნაშები ყავთ, რამდენიც გინდა იმ ნაშებს ჭამა უნდა, დალემა უნდა, ბოლო-ბოლო საცოლების ყიდვა უნდა, ფლატესე გამოხეული ხარ იქნებიან. ამას ფული არ უნდა. აი ეგენი რითი ცხოვრობენ. ეგენი გასაიდუმლებულია. თითეულ მღვდელს, ეპარქიის წარმომადგენლებს, აი კუმურდოს ან ფუჩუაშვილს, რამდენი აქვს წლიური შემოსავალი? შემოსავლის გარეშე ცხოვრობს, არ გადამრიოთ. ხო, ეგენ თავს კი გვაცოდებენ, მაგრამ ეგრე არ არის. აი რამდენია მისი წლიური შემოსავალი და აღთქმაროდადეს ბერებმა, მონაზვნებმა, რომ ცოლს არ მოვიყვანთ, ქალს არ გავეკარებით, რატო დაარღვიეს? ვინ გითხრა რომ ამის აღთქმა დადეო? გაეკარი ქალსა, ცოლს მოიყვანე, შვილს ყავდეს, მაგრამ როდებ აღთქმას, რატო არასრულებ? და აგერ ხალხის მალულ იმაში უკვე ნაშებიც აკავს, შვილებიც აკავს, ცოლებიც აკავს და გრიალებ ხომ ერთმა გაგამარლოს, კაიც ქართველი მრავლდება, მაგრამ მე არ მაწუხებს. მაგრამ აღთქმა რო დადე, რატო დაარღვე? რა გინოდა ბერობა, თუ გინოდა ცოლი და თუ გინოდა შვილი და ქალი, მაგას რაჭობია? რატო შეხვედი ბერად? იმიტომ რომ შეინახავ კარგად ამ ყველაფერს. ეკონომიკური მოსაზრებებით არიან მღვდლები და ბერები. აბა კუტუე კვერცხები არავის არ დაუჭრია. მოგდელი ახლა გასტრებული მე არ ვიცი, დანიელი არავინ არ ამყავს მანდ. თავიდანვე რო გითხარით, ეს ბიზინა საქმეს უკეთებს მეთქი? აგე თუ არ უკეთებს? რაღაცა ბიზინა დამეხმარე უთხრა და ან დააყანა და შეაშინა ხალხის არქივებიდან ამოყარეს ყველაფერი, რას აკეთებდა ეგ ტიპი და მართლაც რეებსი ძახთა ყველანი ციხეში. ნახე, ეხო ყველაფერი, აი წინ დახვდა ყველაფერი სააკაშვილს. რა არის ეს რო არსებობს ეს ტექნიკა რა? როგორ იგინება ბიზამისი? ხალხს როგორ აგინებს? ხო მე ეს კოალიციას როგორ აი არავითარი კოალიცია მე უნდა ვიყავ. ეს ყველაფერი ისევ არქივიდან ამოიღეს და ეს იმიტომ რომ ახალგაზრდა თაობამ უკვე 10 წლის რო იყო სააკაშვილი მაშინ წავიდა 19 წლის ბიჭები მოდიან და ვრიციან ეს ვინ იყო? რა გააკეთა მანდ? და ახალი თაობასთვის დადებენ ეს ვინ არის? იმიტომ რომ 18 წლის ბიჭები უკვე მონაწილეობენ არჩევნებში, ახალგაზრდები ბიჭები კი არა გოგოებიც. 18 წლიდან არჩევნებში მონაწილეობას იღებს ყველა ღრმა მოხუცებულობამდე, ხო? და ამორჩეველის კატეგორი რამდენი იქნება? დაახლოებით 3.700.000-დან ხო იქნება 1.800.000, 800.000 ან მილიონი ბავშვი არასრულწლოვანი. აი დანარჩენი ყველა მონაწილეობს არჩევნებში წესით. და 18 წლიდან ბიჭები ახლა ახსოვთ სააკაშვილი რას აკეთებდა? არფილი არიციანი ახალგაზრდება. აი დაუტრელეს არქივები. და რომ მოусმენენ ახალგაზრდები, ტვინი არა აქვთ. ხო ნახავენ, იცი? შეადარებენ რომ ეს რას აკეთებდა? თავისი ლაპარაკებია, თავისი ყველანი ციხეში, ყველა დავიჭიროთ, არავითარი დანდობა დავხოცოთ და აი გამოვიდ ბომბები მე დავაყარე და ყველაფერს როიძახთ. ეს ყველაფერი, ანახეთ, ყველაფერი, აი შენივე სიტყვით გასამართლდები. სააკაშვილი ღმერთთან რო ყოფილიყო, ამას ხო გაითვალისწინებდა. და ყველაფერი, აი რაც ილაპარაკე, წინა გახვედრეს. შენივე სიტყვები
მოგსპობს შენ. ვინც ფანატიკოსია, შენთან იქნება და ვინც გონიერი ადამიანია, შენ მხარეზე არ დადგება. იმიტომ არავის არ ჭირდება ტერორისტი და დიქტატორი და რაღაცა ყველანი ციხეში. რა ყველანი ციხეში, მაშინ შენს დაჯექი ციხეში. აი და შენს დაჯექი. შეიძლება პრეზიდენტი იძახდეს ყველანი ციხეში. რა თქვია ყველანი ციხეში? დამნაშავე ციხეში და არა ყველანი ციხეში. ლექსიკონიც არა აქვს. დამნაშავე. ისეთ სასამართლოს მიერ დადასტურებული. არჩევნებს არანაირი აზრი არ აქვს. ეს არ არის ახირება. არჩევნებს აზრი, როგორც საბჭოთა კავშირის 70 წლის განმავლობაში არჩევნებს არანაირი აზრი ჰქონდა და მართლაც არ ჰქონდა. და იყო წყნარად ეს. აი ხლაც იგივე მდგომარეობა. ტყუილა აჟიოტაჟი ერთმანეთს აგინებენ, ლანძღავენ. მნიშვნელობა არ აქვს ვინმევა სათავეში, იმიტომ ერთ და იგივე კანტორა არის. და ძირეული ცვლილებები არ არის დამოკიდებული არჩევნებზე. ძირეული ცვლილებები უნდა მოხდეს და მასზე უნდა დაფუძნდეს არჩევნები და მერე მიდის ცხოვრებაში სტაბილურად, როგორც ევროპისა და ამერიკის ქვეყნებში იყო და არის. და ჩვენთან ახლა ვერ გაიგებ რა არის, რა არის საფუძველში, რატომ ვაწყობთ არჩევნებს? აი რა საჭიროა საქართველოში არჩევნები? გარდა იმისა, რომ ქვეყანა ფული მიდის, ეს ფული აკლდება მოსახლეობას, გაღატაკებულია მოსახლეობა. აი რა ახლა ვინ შეიცვლება ახლა საკრებულოში, სკამზე ვინ შეიცვლება და რომელი უკანალი გამოიცვლება? ამას მოსახლეობაში რა აქვს? მით უმეტეს, როცა საკრებულოში მჯდომი ადამიანი იღებს 1600 ლარს და ის ამ ხელფასით არიცხოვრებს. შესაბამისად, რას გააკეთებს? თანამდებობას გამოიყენებს, მოსახლეობა გაატყავს. ამიტომ იმ თავითვე ხელფასით მიხვდებით, რომ მოსახლეობას არაფერი კარგი არ ექნება. ყველაფერს მნიშვნელობა აქვს, ხო, რაღაც იერარქია არის. როცა ხარ სამსახურში, ანაზღაურება უნდა იყოს შესატყვისი და აღარ გაიხედო მარჯვნივ, მარცხენ და აღარ იმაიმუნო რა. 1000 ლარსო დაგინიშნავენ ახლა და თანამდებობა გაქვს. ძალიან ძნელია რო გაძლიეს. აი მაგალითად რუსულ სერიალებში არის ესეთი რაღაცეები, ხო? და არც თუ უსაფუძვლოდ რეალურიდან არის აღებული. პოლიციას ახლა არ აქვს ესეთი ხელფასი რუსეთში. რაღაცა მიზერული ხელფასი აქვს ყველას რუსეთში. ასევე საქართველოში პატრულს აქვს 1000 ლარი, 800-დან 1000 ლარამდე აქვს და წარმოიდგინე ახლა ძალიან ძნელია ცნობას გაუძლო, როცა შენ ძალაუფლება გაქვს, კანონი გაქვს და ვიღაცა ჩაგევარდა და ამასე პატიოსნებით ვერ გააკეთებ. რომ გეტყვის ტიპი, ცე 3000 დოლარს გაძლევ, გამიშვი, გაუშვებ. ამ დაარფელი არ გამოვა რა. ხელფასები ახლა ერთ-ერთი საიდუმლოება კიდე ის არის, როგორ ხდება ხელფასების გადანაწილება. ინტელექტუალური შესაძლებლობების ადეკვატური არის ესა ფიზიკური შესაძლებლობის თუ რა როგორ დააწესეს მაგალითად მერს რატო უნდა ქონდეს 2500 ლარი. აი როგორ აი ეს ერთ-ერთი ძალიან ისეთი საკითხავია და თუ გამცემს ამაზე პასუხს რატომ აქვს მერს 2500 ლარი. რა არის ეს? საიდან აიღეს ეს ღირო? ან რატომ აქვს თქვათ რომელიღაცა მარკეტში მომშავე 300 ლარი? ის ღედაღამე ვირივით მუშაობს. რაღაცა ხო უნდა განიცადოს და მე ცხოვრების დონე როგორია მოთხოვნილება საქართველოში და როგორ შევინახოთ 300 ლარით ოჯახი ან ჩემი თავი და თუნდაც 2200 ლარად, 500 ლარად მე ამ ხელა თანამდებობა როგორ უნდა შეინახო? მაღალი დონეა საერთოდ, მაღალი თანამდებობის ცხოვრების დონე მაღალია და სუმრები გაქვს, ის მე წასვლა გაქვს, წამოსვლა გაქვს, ყველაფერი გაქვს, ხო? ამიტომ 2200 ლარით ეგ როგორ უნდა დააფინანსო? ოჯახის შენახვა, ხო, ახლა ყველანაირად ცხოვრობენ მაგათი ოჯახის წევრები და არ შეიძლება ქუჩის დონეზე იყვნენ, ხო? სხვა კატეგორიაა ეგ. ესე იგი, ნახეთ იმ თავითვე როგორ არაწესიერად არის და დაფინანსების მხრივ საქართველოს ისევ კომუნისტური იმებით, ზომებით ხელმძღვანელობს. საბჭოთა კავშირში ხელფასი ესე იყო მინიმუმ 60 მანეთი და მაქსიმუმ აკადემიკოსის 800 მანეთი, სადაც ნახევარი მეტე გაზეთები უნდა გამოგეწერა. და გასაგებია, იქ არ შეიძლებოდა გამდიდრებულიყავი. იქ პირდაპირ იყო მოცემულობა ასეთი, გამდიდრება არ შეიძლება, ეს არის გათახსირება. და რითი ხელმძღვანელობდნენ ხელფასით? გამდიდრება არ შეიძლება, ყველა თანაბრად უნდა ცხოვრობდეთ. იდეოლოგიდან ამოდიოდა ხელფასი. ეხლა კაპიტალიზმში კაპიტალისტურ ქვეყანას აშენებს, ისა და 2500 ლარი კაპიტალისტურ საქართველოში მერს რატო უნდა ქონდეს მე თქესვერი გავი. ისე კი არ გამიგოთ, რომ ამას უნდა ქონდეს 10000. უბრალოდ შე რო დაინიშნე 2500 ლარი და მე რო დამინიშნე მარკეტში 300 ლარი. აი ეს რა არის? იმიტომ რომ მე მარკეტში ვერაფერს ვერ მოიპარა, რომ მოიპარო დამიჭერენ. შენ მათ ხარ და საზოგადოებას პარავ ყველაფერს, ყიდი ყველაფერს და სასახლეები დაიდგი. შენ არ გიჭერენ. მე კიდე 300 ლარზე შენი კანონით მიჭერ, მე რო ვთქვა რომ 300 ლარი არ ყოფნის და ამიტომ მოიპარე, დამიჭერ და შენ კიდე 2500 ლარით არ ცხოვრობ, იმიტომ რომ სასახლეები როგაქვს, რითი იყიდე ეგა? ნახეთ როგორი რაღაცებია. ესე იგი ისევ ანაზღაურების ფასი იმ ღირებულებით განისაზღვრება, იდეოლოგია იგულისხმება, როგორიც იყო საბჭოთა კავშირში.
და ეს არის მაღალი დონის სისულელე რა. კაპიტალიზმი თუ არის და კაპიტალიზმს ვაშენებთ, ყველაფერი დამოკიდებული უნდა იყოს შენ ინტელექტუალურ დონეზე და მერის ხელფასი უნდა იყოს წლიური შემოსავალი, თავი რო გისკდება და რაღაცა წლიური, სადღაც დაახლოებით 200,000 ლარი. ასე უნდა იყოს და იქ იმის იქით რომ რამეს მოიპაროს, ტყავი უნდა დააცრო რა. აი ტყავი უნდა გააცრო. და როცა 200,000 და 160,000 ლარია მისი წლიური შემოსავალი, მარკეტის თანამშრომლის ხელფასოები მუშის უნდა იყოს 2,000-3,000 ლარი. თუ ეს არ მოხდა, ეს რა ქვეყანა არის მეთქე? ესე იგი, ქვეყანა არის ღარიბი, ამას არავინ არ აღიარებს. ვართ მათხოვარი და დასავლეთის დოტაციაზე ვზივართ. და სიმბოლურია ყველა ხელფასები. და ასე ქვეყანა როგორი არსებობს, არ გამაგიჟოთ, ამიტომ გარბის ხალხი სხვაგან. თორე ახლა რასაც ქართველები აკეთებენ საზღვარგარეთ, საქართველოს არ შეიძლება ეგ აკეთონ. მაგრამ ის რაც კეთდება თქვათ იტალიას საბერძნეთში ჩვენი გალბატონების მიერ, მათ ეგ რო გააკეთონ 200 ლარს მისცემენ 300 ლარს. იქ კიდე აძლევენ 800-დან 1000 ევრო, აი მაქსიმუმი. წარმოიდგინე რა. რომელიც არის 3500 ლარი. ხედავთ რა ხდება? ამიტომ ახლა აი ეს არჩევნებს, იცით რა თქვა რა მნიშვნელობა? ეს არ არის არჩევნები. სისტემა გამოუცვლელია. არა გვაქვს სისტემის საფუძველში იდეოლოგია, რას ვაშენებთ, როგორი უნდა მოხდეს ხელფასები, მოქალაქეობა როგორ უნდა იყოს დაცული, რადგან ეს პასპორტი? ამ პასპორტს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს აბსოლუტურად. საქართველოს პასპორტი გადააგდე რა, არც არ გადის ესა. ლარი აბსოლუტურად გადასაგდებია, დააფურთხე, გადააგდე. არავის არ ჭირდება. თვით საქართველოში ლარი არავის არ ჭირდება. მან დოლარზეა ყველაფერი. ჩვენ დაგვიპყრო დოლარმა და უცხოელებმა ღირებულებებმა. ჩვენ დავემონეთ უცხოელებს და ვართ ვითომ თავისუფლები. და არჩევნები მონათა ქვეყანაში. რისი არჩევნებია? მონები ირჩევენ ბატონებს. რათა უფრო გაგატყავონ. ანუ რა გამკვირვებია ეს ხალხი ის? ამ არჩევნებში რატო დატიან? რა აზრია გამალ? აი რიგითი ადამიანისთვის არჩევნებში იყოს რა. აი რიგითი. გასაგებია შენი მამა რომ მონაწილეობს მერობის კანდიდატად შვილი დარაზმას, გასაგებია. მაგრამ აბსოლუტურად რა არაფერი ინტერესი არ არის და არც არავინ არ არის და არც არავინ არ კვირდება არაფერს. მე შემიძლია დავუსვა ტიპს მარკეტში 300 ლარს რო იღებს. აი შენთვის რა შეიძლება? 300 ლარს ძლევენ, შეიძლება ესეც დაკარგო. იმიტომ მოვა ტიპი და სხვას დანიშნებს შენ გაგაგდებს. შენ ისეც არა გაქვს. ისეთი ორგანიზაცია არ არის, მაგრამ შენ დაიცვას, არ არის გაერთიანება რო აი ესე უპრაკონო სამსახურიდან არ გამოგაგდონ, ხო? აი რით განსხვავდება დასავლეთი? ხო არ ვიცი ხირო 69-ი არ არა. მაგრამ რაღაც აი ადლიერების გზნობიდან ვლაპარაკობ ახლა მე და არა ახლა მილიონი მინდა და რაღაცა. საქართველოს რა საშენებს მეთქი რა? არჩევნებს რა აზრი აქვს საქართველოსში? აი ყოფილი საბჭოთა სისტემაში არჩევნებს რა აზრი აქვს? აი რუსეთში, ბელორუ, აი რა აზრი აქვს ამ არჩევნებს? ვის ალბათ? ამდენი ფული იხარჯება ბანერებში, ამ ბუკლეტების დაბეჭვაში, ხელფასების აღებაში, ტელევიზიაში ხელფასები. ეს ყველაფერი ხო ბიუჯეტი არის და აკლდება მოსახლეობას. ეს ხო ყველაფერი ხალხი აფინანსებს არჩევნებს. რაღაცა გარკვეული წესი ხალხიდან არის, საიდან? გადასახადების აკრეფა ყველა მხრიდან. მგზავრობა, ყველაფერი, ეს ხო შეედინება. და ყველაფერი ეს გამოყენებული არჩევნებში ამ ვიგინდარების მიერ. ამიტომ რად როდის გამოფხიზდება ქართველი რო ბიჭო არ წახვიდი ამ არჩევნებზე, არ შეიძლება? არ შეიძლება, იმიტომ რომ იყვნენ რა, აი მართავენ რა ქვეყანას, რა თმინდა ახლა ის აღმაშენებელი აირჩიე ვაშაძე, ის რა აზრი აქვს ვაშაძეს აირჩევ, საერთოდ ვერ ნახავ. და ეს გამოცდილება 30 წელი ქართველმა ჭკუა ვერ ისწავლა. ხო ირჩევდნენ ხანის პარტია ხარ, რამე ეშველათ? ამიტომ მივიდეთ იმ დასკვნამდე, რომ არჩევნებს საქართველოში აზრი არ აქვს, იყოს ვინც არის კაცო. იყოს ეს ოცნება რა, ეს არის უტეხია. და რას გამოიცვლება მაგალითად კოალიციური მთავრობა რომოა? კოალიციური მთავრობა მასეთ ქვეყანაში არის დაწყევლა. დაწყევლა რა პირდაპირ გაგებით გეუნებით. და კიდე ღმერთის წყალობა არ ესეთ რამე არ ხდება. რა კოალიციური მთავრობა კაცო? 10 კაცი ერთად ერთ აზერზე არ არის. ერთმანეთს ჭამენ. გაერთიანება ქართულს ორგანულად არ ევასება. ყველა ბელადია. აი ყველა პარტიის წევრი, აი პარტიაში რო იყვნენ, ყველა გამოვიდა. ცალცალკე პარტიები შექმნეს, ხო? ხო იყო ევროპულ საქართველოს ხალხო, ცალცალკე წავიდნენ. ხო, იმანი დროება შექმნა, იმან დროა, იმან კანონი და სამართლიანობა. აი ეს თვითონ ქართველში არის, მე ვარ ლიდერი. და ვერადავერ თმობს პოზიციას, რომ შევჯერდეთ და არ გჭირდება რა 100 უფროსი. არ გვინდა რა ეს 100 უფროსი, არ გჭირდება 150 დეპუტატი.
საქართველოს ეყოფა 50 დეპუტატი. რატო ინდეს წურველები? აი რატო ვირჩევთ წურველებს და მერე ხალხი გამოდის და განა ხალხის ბრალი არა. რადგინდათ 6000 მღვდელი? ერთ პატარა ქვეყანაში, ნუ. როდესაც მღვდლის ინსტიტუტი ესომ გააუქმა. და ამ მღვდლის ინსტიტუტის ისტორია იწყება ლევიტელებიდან. ძველი აღთქმა. აი გამოსვლიდან რო დაიწყეთ ლევიტელებიდან. აი მას რო წაიკითხავთ, ღმერთმა მოგცა ეგ წესები და ღმერთმა იმიტომ მოგცა რომ იესომდე მივეყვანეთ. იესო რომ მოვიდა, იესე მეგრო გააუქმა. შენ თუ ქრისტიანი ხარ, ახლა იესოს მიხედვით უნდა დაამყარო რწმენა და არა ძველი აღთქმის რაღაცეები დაიტოვო აქა და ბიუროკრატიულ რელიგიური აპარატად მიქციო ეს რაღაცა რელიგია. სადაც მოგდლები გულაობენ. არ არის ღირსი ქართველი დაისაჯოს, ხო ისჯება. როდის გამომხიზდება საწალები ესენი რა. ესე იგი 150 დეპუტატი ყავთ. 5000 მღვდელი ყავთ. ერთ 2000 ჟურნალისტი ყავთ. ეს ყველაფერი არის როგორც იტყვიან მომხმარებელი. ესენი არაფერს არ ქმნიან. ამათ იქით უნდა აჭამოთ. ან კიდე ყველა ამათ ძალიან დიდი მადა აქვს. მღვდლებს დიდი მადები აქვს, ჟურნალისტებს დიდი მადა აქვს. ჯო არ ყოფნით ამათ არაფერი. და მოსახლეობა საწყალი დაჩმორიკებული. შეეყურებს ამათ და ბედნიერები არიან რომ ბატონებს ირჩევენ. ბატონყმური არჩევნებია საქართველოში 2 ოქტომბერს და დიდი ბატონი მობრძანდება დიდი სააკაშვილი ჩამოვა და გადაიაი დაახვთებით გუბაზე ეს საქონელი ეს საქონელი ესა აი როდის მოხდება როგორ ქართველს თავი გამონათება რა დიდი ბატონი დიდი აი ეს ბატონი მოწინდათ ბიძინა ბატონი მოწინდათ რომლის დაკომპლექტებული ოცნება ყელში ამოუვიდათ ეხლა დიდი ბატონი უკრაინიდან იმან უნდა დააკომპლექტოს გარკვეული კოალიციური. ამ დროს არქივიდან ამოღებული ინტერვიუს თანახმად ეს კატეგორიული არის კოალიციისა, იმიტომ რომ ეს უნდა ლიდერი. სააკაშვილს ევასება ლიდერობა. ეს ის ტიპია, რომელიც ლიდერობას არ დათმობს. გულზეა გახეთქილი, რომ ნაცმოძრაობის ლიდერი არის ნიკანორ მელია. ეს დროებით არის. ამას ეს მოეწონება ესეთ ტიპებს და აკუნიდან ლეიბორისტული პარტიის თავმჯდომარე ნათელაშვილი. ეს დედის საშოდან არის ლეიბორისტული პარტიის თავმჯდომარე. იცით თუ არა? და როგორი ტალახების როლა წავიდა სოსო შატებიაშვილმა რო თქვა რომ როგორ მოგრთამა სააკაშვილმა 500000 ნახევარი მილიონი დოლარი რო შეინახა ეს შატებიაშვილი ეს ვიგინდარა ეხლა რო იძახის ამას ეს აი ეს არის ქართველი რატო არის ვიგინდარა იცი? როდესაც უკვე თაილ ისე მერე გამოდია და ერთხელ შედამპალო როცა ეგ ამბავი იყო მაშინ რატო არა თქვი? რათემი და ნათელაშვილი რა ვიგინდა რა უშენოთაც არ ვიცი ეგ ამაკლი ახლა ჭორებს აყვე იდეიდან როცა ვსწავლობთ და ცოდვილი ბუნება თუ არ ვიცით ბიბლიიდან აბა რა ჩემი ფეხები ვიცით და სულაც არ მიკვირს რომ ქრთამი რა ხაბრისთვის არის ნათელაშვილი და რაღაც ახალი მითხრა შატბერაშვილმა და უი ქოქოლა დავაყარე მე ის გამეკვირდებოდა რო არ კონდეს ხო ნახევარი მილიონი ამას და მეરે როგორ ეხმარებოდნენ დაჭერაში ესენი ამერიკელები შეაწუხეს და სააკაშვილმა აღარ დაიჭირა და რა უმადურია ნათელაშვილი დაამთავრა სოსო სატბერაშვილმა ეს ჭორიკანა კაცი ხო მე ხომ ესე უსმენ ესეც კაი ჩათლახი და გოთერანია გონია თამან ამის მხარეზე გადავალ მე იმიტომ რომ შენ უფრო საშიში ხარ ვიდრე ნათელაშვილი შე ბოზანდარა 2016 წელს ამას ეხლა მეუბნები ესეა ქართველი რა აი და დაბოღმილი რო ხარ როგორ შენ მოგაბარეს ფული და ნათელაშვილი მოგრთამა სააკაშვილმა და ამას მიაბარა. იმას არ ქონდა იმას სეიფი? სოსო სატბერაშვილი ჩააბარა შემინახეო და წილები რო არ მისცა დაიბოღმა? ძის იქად ტელევიზიაში და ამხელა კაცი ჭორავს. ქართველების რატო არის ეს საზღარი ერი ესა ძალიან ბევრი ჭორიკანა ერია რა. კაცს არ შეშვენის ჭორაობა იცი? ხო იყავ იმ გუნდში. ნამუსი მან შეუნახე, შეუნამუსო შენა და თუ არ მოგეწონა იმ დღესვე უნდა აჯანყებულიყავი იმ დღესვე გამოგეტანა ეგა გავიდა 10 წელი და ეხლა იძახი ნათელაშვილი ვინარია არჩევნების წინ რომ შენ ჩაძირო ისა და შენ მოგცეს ხმა ვიღაცა ამიტომ ესენი ორივე მისაფსმელი არის მე თუ მკითხავ რა ამიტომ იძახი საქართველოს არჩევნებს რა აზრი აქვს ერთმანეთს რომ გამოუფენენ საცოლებს ეკონომიკურს პოლიტიკურს მორალურს და ათას რაღაც მართლმადიდებლობამაც ხო გამოფინა მგვდლებმა გამოუფინეს ვინ ჰომოსექსუალზე რა არ ვიცით? აბა რა? იქ ბერებს დააჭრეს და ისე მიიყვანეს? თუ ახალგაზრდა კაცებს აღარ უნდათ ახლა არაბიად კუტუკვერცხები? რა არის ეს რაუბედურება არის, ნუ? და ერთობიან ამით რა.
ამდა მთლიანად ქვეყანა არის დარისხებული რა, ძალიან ისეთი სევდის მომგვრელი ეს რა. და ეს ორი ოქტომბრის არჩევნები მეცინება რო რამხელა მნიშვნელობას ანიჭებენ, ეს ვიღაცა ვიგინდარები. ხო იცი რამოდენიმე ვიგინდარა რო არის. აი გონიათ ვсё, დავამარცხებ. გირჩი იძახის 2021 წლის 2 ოქტომბერს მზე ჩაესვენება ოცნების. აი გირჩეს ამოტყოფირო არის. ჯაგას როგავს. ვიღაცა მოსყიდული და მამაძაღლი ზურაბ გირჯიჩა. რა უნდა ამ კაცს გამაგებინეს გარდა იმისა, რომ თავისი ყოფა ცხოვრება გაიმაგროს. და ყველა მაღაზე ჩალიჩობს ბრძოლა არსებობისათვის, ბრძოლა გადარჩენისათვის და ყველა როგორ ყვირს, იცი? საქართველოსთვის ვიბრძვით. საქართველოსთვის. და ტირის ხეები, მტკვარი აქვითინდა, კლდეები ქოთქოთობენ. რომელი საქართველოსთვის? გამყრელზე მოუშ კერამიტები ღვინის დალევა შეთავაზა ხალხს, ჭიქა ისე და ესეთ მაგრათ არის დამკებში გას. მოკლედ, შიზოფრენია მაგრაგრელებს საქართველოსში. საერთოდ ნორმალური კაცი არის მანდვინმე? ოპოზიციაში ყველა გიჟი არის. პოზიციაში აფერისტი გონიერები არიან. ახი კალაძე, ღარიბაშვილი, ესენი მაინც გაწონასწრებული ცოტა რაღაცა აფერისტები არიან. ისინი გიჟები არიან. რაღაცა ფანტაზიორები, რომ აი ეს 2 ოქტომბერს იწება ახალი ცხოვრება. იმიტომ რომ ბელადი დიდი ბატონი მობრძანდება, დიდი. აა ღამის 11 საათზე ბატონი ჩამოფრინდება და აბა დავხვდე დიდ ბატონსა. რა ბატონი ეს არის? რა ესაქმება? ვაფშე ვის დაკარგვია? ეს აღარ არის საქართველოს მოქალაქე. რა იმუნიტეტი ხო არ არის პრეზიდენტობა კაცო? კონსტიტუციით პრეზიდენტობა ნიშნავს, როცა ხარ კონსტიტუციას ემო, მე არ წახვედი აღარ ხარ პრეზიდენტი. ეს ახლა ერთ კინძი კაცია. ეს დამთავრდა. ნა პრეზიდენტალი და რიგითი მოქალაქეა. აი ეგეც არ არის, საქართველოს მოქალაქეც არ არის. ეს საერთოდ აღარაფერი არ არის საქართველოსთვის. და რატო უნდა არაფერს უძახი დიდი ბატონის სტატუსით? მაგრამ აფრენს ქართველები. და აგერ ნახავთ დიდი ბატონი როგორ გადააყუდებს ამ გამოსირებულ ყმებს. აგერ ნახავთ 2 ოქტომბერს. აბა ნახავთ დიდი ბატონი ჩამოვა ლურჯაცხენით. რა ჩემ ფეხებს გააკეთებს მე? თუ ისეთი რა ლაშქარი ყიულყიული ბიჭები ელოდება, მოკლედ ხებს გაკვნიტავენ. რისი გამკეთებლები არიან? არაფერი. ერთად შეხმატებილებული არიან ქოცნაცური. ბიჭო, ამ კომუნისტებმა ეს რა შექმნეს? ეს რა ქოცნაცური პარტია დაგვიტოვეს რა? კომპარტია გაიყო ქოცნაცურ პარტიად. და 30 წელიწადია თითქმის, აი 2003 ქოცნაცური პარტია არის საქართველოსში. და მისი სატელიტები. გადარბენა სატელიტები ხანიქით არიან, ხანაქით არიან. ხან ქოცი ხარ, ხან ნაცი ხარ. აი გუბაზასი არის ყოს. ჯერ ქოცი იყო, ახლა ნაცია. აი ეს გადადიგა, მე ისევ ეს დამპალი ხო იცი რა, მე ისევ ქოცი იქნება. აი ახლა 2 ოქტომბრის მე ისევ გაქოცდება. და ახლა უნდა შეუძროს ბიზნესს. აი ეს არის ჩვენი უბედურება. რო გადახედავთ ამას ცოტა სევდაც ჩდება და რა ვიცი, აზროვნება კიდე კაი რამეა და როცა დაალაგებ მაინც აზროვნებით ამას, ეგეც ვირფას საჩუქარია ღმერთიდან. რა კრიტერიუმით უნდა მიუდგეთ ამას თუ არა საფრთხო წერილის? თუნდაც თუ იურიდიული არის ქვეყანა, მაშინ დასავლეთის იურიდიული კანონებით უნდა მიუდგეთ. ახლა რომელი ევროპული ქვეყანაა, რომ თავის პრეზიდენტს მოქალაქეობა ჩამორთმეულს, რომელიღაც სხვა ქვეყანაში გუბერნატორობას დაიადებს და იქიდან მე ხელმძღვანელობს არჩევნებს? მსგავსი რამე მე ისტორიაში არ წამიგითხია უახლოესი აგერ 30 წლის განმავლობაში. თქვენ იცით რომელიმე ასეთი სახელმწიფო? მე ვიცი რომ დამხობილი სახელმწიფოდან გაქცეული მე თავს აფარებს ამერიკაში იმაში რიგითი მოქალაქეთ და ხელდაუკარებელი არის და არ გადაცემენ. მე ეს ვიცი, მაგრამ არავინ არსად გაქცეული რომელიმე დიქტატორული ქვეყნიდან იქნება თუ სადღაც ამერიკაში არ ყოფილა და მაღალი თანამდებობის ჩინი ამერიკელი. ეგეთ რა მე არ ვიცი. მარტო ქართული სივრცე საბჭოთა სივრცეში გავიგე რა. ყველაფერი მოსულა საბჭოთა. იმიტომ ვიძახი, ისევ საბჭოთა კავშირია ჩვენთან და არაფერი მადა შეცვლილი. აი არაფერი გარდა კოსტუმებისა, დეკორაციებისა და ინგლისური ლექსიკონი ქართული ფორმატ ინგლისურად რო ამეთყვეტრენ. მხოლოდ ქართული ფორმით. ზოგი ისე ლაპარაკობს ინგლისურად, უნდა მოსულიყო თუ ინგლისელმა გაიგოს. ვერ გაიგებ ეს ინგლისურია თუ ქართულია. რაღაცა ეს მარიაჟობა არის მაღალ დონეზე რა. რაღაც ერთმანეთს რაღაცა ეპრანჭებიან, ბიჭები, გოგვეები, ქალები, პოლიტიკოსები ერთმანეთს ეპრანჭებიან. არჩევნებში ხო თაპირის მტრევა არის, ამირჩიეთ ბან და მიდის ფულების გადანაწილება, იმიტომ რომ გაფორმდები და რეგისტრაციაში გავხვალ, ფულით უნდა რაღაც გარკვეული თანხა ნებისმიერი. აი კანდიდატს ხო არის 16 კანდიდატი ახლა თბილისის მერობის. კანდიდატს აი ამ პერიოდში გამოეყოფა
თანხები და უნდა აიღო თანხიდან. ჩაიდებს ჯიბეში და არც არ გამოიყენებს ამას. ჩვენ გამოიყენოს თანხები, ბანერები, რაღაცები. ეს 16-ვე კაცი რომ მონაწილეობს, იქ გონიათ ყველა რა განაარიციან, რომ ვერ მოხვდებიან. რატო დახარჯავს ფულს, რომ არ აიჩევენ? ახლა თქვა კანდიდატი ვარ მე, სიტყვაზე ვიძახი, მე რიგითი ადამიანი, ავიღე 20000, 40000 ლარი და უნდა მოახმარო ეს ჩემ საარჩევნო აგიტაციას. დააფიქრდი, მაინც ვერ გავიმარჯვებ, რატო ხარჯო ფული? ზედმეტად იაფიან რაღაცა ცოტას დავხარჯავ, აი ესე და ხუმრობ ახლა 25000 ლარი რო დამჩება? ეს წელიური ხელფასია ბევრის, არც კი. აი მაგიტომ მონაწილეობენ. და მოსახლეობა როდის მიხვდება ეს ბოთე მოსახლეობა ამას, ა? ჯერ 16 კანე, საერთოდ ასეთი ტოლუთო იყო ქართველი ერმე არ მეკონა რა. რომ გაგებაში ეკონომიკურად ქართველი საერთოდ ვერ აზროვნებს. იმიტომ კაპიტალიზმი ეკონომიკური აზროვნებაა. და ყველაფერი უნდა ეკონომიკურად უნდა გავთვალოთ რა. პირველი ეგ არის კაპიტალიზმი. სოციალიზმი, ჰუმანიზმი და სიკეთე და თელეამბარი. იქ ფულზე როგორ შეიძლება ფ, ფულზე როგორ ფიქრობ? არავით არის ფული? და კაპიტალიზმი. ეს არის ეკონომიკა, კაცო. თითოული კაპი კი უნდა აღირიცხოს. ეს ბოთერი. კი არ დასვამ საკითხს, რომ ამდენი კანდიდატი რო არის. კითხვა დასვი, რამდენი გამოეყოფა მაგათ ამ მარათონში? და რაში ხარჯავენ? არაფერში. მარტო ხარჯავს პირველი ორი კანდიდატი იცის რომ აირჩევენ და ბანერები საჭიროა. და ესეც მოსახლეობა აი კახი კალაძემ დახარჯა, იქით ხარჯავს კიდე მელია. ესენი ხარჯავენ. მე ამათ უფრო მეტი აქვს ბიუჯეტიდან. იმიტომ რომ ამათ მეტი ქულები აქვს, ხო? როგორც მაგალითად სპორტული იმაში არის, ვისაც მეტი კვოტა აქვს, იმას მეტი ის აქვს, იმას ის ვერ გაივლის რაღაც ისეთი ბარიერი გადასალახად შეიძლებაებს. თეთრი სანარი კვოტა არ აქვს და უნდა შეხვდეს ჯერ რომელიღაცა უზბეკეთის გუნდს რომ გავიდეს ევროპის იმაზე, ხო ესეა? ამიტომ ამათ მეტი ქულები აქვს პირველი მეორე გუნდებს და მესამეს, მაგრამ რო გამოეყვება რომელიღაცა ჩიბურდანიძე მან და იმას ვინმე იცნობს, აიღებს 30000 ლარს, არსად არ წავა და ოჯახს მოახმარს და გავა მე იქა და ხმებს ბიზნესაც მიცემს. ჯერ ხუთი კაცის ხმას რა აზრი აქვს? ამიტომ ჯერ შევარცხინე ქვეყანა, რომ რა ამბავია 16 კანდიდატი. ეს დემოკრატიაა. ეს ხო გაყლეფაა მოსახლეობის. რა საჭიროა? მანდ უნდა იყოს ჰა სამი, სამი. ესე იგი პირველი ორი პარტია და ერთი დამოუკიდებელი. მერად სამი. სამი კანდიდატი უნდა იყოს. აქამდე როდის დავა ქართველიერი? ყველაფერი ხო ეკონომიკაა. ყველაფერი ხო ფულია. ამიტომ რატო ტყვდება იცი ქართველები? თვითონ ნაწელებს მოსახლეობა უფლებას აი ხალხს გამატყავეთ. გამატყავეთ და გაატყავებისთვის შენ ირჩევ ტიპს და უფრო კარგად გაგატყავებს და მერე ნუ დაიწყე მენტირილებს. ვინც არ უნდა მოიყვანოს ქართველმა სათავეში გატყავება არ გამორიცხული არაცდება. გაგატყავებენ თავიდან ბოლომდე. სულსაც გაგაძრობენ რელიგია, სულის გასაძრობი რელიგია საქართველოში. სულის გამრძობი მღვდლები წყავთ. ხო, თვითონ დროს ატარებენ და სიკასაც ხო აძრობენ. ნახო თუ რამე შეიცვლება. და ახალგაზრდები კიდე თუ გამოჩნდება ხო ხვდებიან. იქნება რა თუ დეჭუკი არ არის ახალგაზრდა ცდილობენ კარიერა სხვაგან. მან რა კარიერა უნდა მოიწოთ? ყველა სხვა რაღავს ბიძინა ივანიშვილი მამა და ბაბუათ. და ის გაკაჩავს ხო? ხა, ყველა ხარ იქნება ღარიბაშვილი და ნათლია ბიძინა. ამ დროს რა ღარიბაშვილს ახლა თავი უსკდება, მაგაზე მეტი ახალგაზრდები არ ვიცი და ან ფრანგულად ალაპარაკობენ, თუ ინგლისურად, თუ წიგნები არ აქვს წაკითხული. რითი გამოირჩევა ეგ? არაფრით. ბიძინა არის ამის ნათლია, ამით გამოირჩევა. მეტით არაფრით. და ხა დაწერილს ყველა წაიკითხავს. კოსტუმსაც ჩაიცმევ. ხო, ჟურნალისტებთანაც ილაპარაკ. არაფერი პრობლემა არ არის ეგ. პატრიკელი სიტყვები და ინგლისურადაც გაეროში დაწერილი თემას სამჯერ წაიკითხავ, სამჯერი გაივარჯიშებ და მოყვები ამ ზღაპარს. არაფერი არ არის, ხო? და რა გონიათ ახალგაზრდები, დებლები არიან და ეს არის ჭკვიანი? იმას ყავს ნათლია. გენდაც თავი გისკდებოდეს იაპონური ცოდე, ებრაელი ცო, არაბული, ჩინური. ვის რას დაკარგვი ხარ თუ პატრონი არ აკყავს? ვისავლე ამდენიც გინდა? ვის რა თუნდა ეგა? იმიტომ რომ ყველა მიცის რომ მან შენი განათლება არ ჭირდება. განათლება საქართველოს არ ჭირდება. რატო არის ეს სწავლა? რატო აუბედურებენ ამ ხალხს? ამ ფულს რო ყრიან? ახალგაზრდებმა ხო ფული ჩაყარეს რა მაგ იმაში. ჩადეს რა ოჯახის წევრებმა ინვესტიცია და მოზარდებს ასწავლიან იმ იმედით რომ რაღაცა კარგი ავაშენოთ. და თან მომიკვდე. წლები მიდის ახალგაზრდები საერთოდ ვერ იყენებენ იმ თეორიას პრაქტიკაში რაც ინსტიტუტში ისწავლეს და მე რომ მიდიხარ სამსახურში გეუბნებიან გამოცდილება გააქვს? რისი გამოცდილება მქო თუ არ ამიყვანე? და რამდენი ახალგაზრდა პესიმისტურია და მე უკვირთ პლანს რატო ეწევიან, რატო იჩხირავენ და რატო ბოზობენ. ეს ყველაფერი არის სასოწარკვეთა რეალურიდან გაქცევის
საშუალებები არის ბოზობაც, ნარკოტიკებიც, ყველანაირი საშუალები და ლოთობაც. ეს რეალობიდან გაქცევა არის და ბოლოს ეს სუიციდი თავება. შეუქმენი რა ახალგაზრდა პირობები, რომ უხაროდეს რა მუშაობის, რა არის ჩემი ამუშავებ კაც სამასლარად და რა ხალისით უნდა იმუშაოს, აი რა ხალისით. მერე წახალისება არ ჭირდება ვინც კარგად მუშაობს. არ მოუმატე, გადახედე რომ 10 კაციდან ერთი ვირივით მუშაობს და დანარჩენი საჭკაობს. იმას ხელფასი რატო გაუთანაბრე? სხვებივით, ა? ასე რომ ეს შეგნებაზია დამოკიდებული და შეგნება კიდე რაზეა? რწმენაზე. რწმენა რაზეა? ცოცხალ ღმერთზე. ხო და ქვეყანაში შეცვლა თუ უნდა საზოგადოების ადამიანებს უნდა დაიწყონ რელიგიით, იმიტომ რომ არ არსებობს დედამიწაზე ადამიანები დაბადებიდან რელიგიისკენ მიდრეკილება რო არ ქონდეს და ვერ დაასახელებთ ქვეყანას რელიგიური არ იყოს. ყველას თავისი რელიგიური წარმოდგენები აქვს. ესეთი ადამიანი ბუნებით მეტაფიზიკისკენ სწრაფვა აქვს, ტრანსცენდენციისკენ სწრაფვა ყველაზე დაბალ ადამიანსაც კი. ასეთი გაგვაჩინა ღმერთმა და როცა ეს ასეა, მაშინ ჩვენი წარმოდგენები ღმერთს კი არ უნდა ცეთთაყანი. არამედ ღმერთი უნდა გავიცნოთ იმ მითითებით ღმერთმა გამოცხადების საშუალებით ბიბლიაში დაგვითო. აი რაკლია ქართველებს. ვინც ეს გაიარა ასე თუ ისე ააკოჩოჩა ქვეყანა და ჩვენა კაცო. ჩვენ ვართ ხოროვა რა. რელიგიური თავადები, სეკულარული თავადები და დაინაწილეს ყმები. იქით იმათა ყათმონები და არქვეს ბერმონაზვნები. ხო და რასაკეთებენ წადა გაიგე. თავიანთი ღობეს დაარტყეს და დედიშენის შვილი ხარ და იქ შედი. ეგრევე პატრული აბა პატრულო მოდი, აქ ჩემს სამფლობელოს შემოვიდნენ. რას ქვია შენი სამფლობელოა? რატო არ დაtaxავს სახელმწიფო ეკლესიას? მაინტერესებს სამხელა ტერიტორია რომ მიეცი. რატო არ დაtaxე ეგა? ნიკოლოზ ფაჩუაშვილი გაგვაკლდა ეხლა ჩვენა ყუმურდოსა და ახალციხის ვიღაც თავგასული თავადი. რელიგიური ეს აკოთებული ესა. საშველი არჩევნებში კი არ არის საშველი ღმერთის ამოცხადება შედა ადამიანი თუ მიწდება ღმერთს გამოუსწორდება ყველაფერი ის არაფერი არ გამოვა. ისე ხშირად რო გადახედოთ გამოსვლის ციგნებს და ლევიტელებს ბევრამეს გაიგებთ კიდე რა ერთხელ მართო წაკითხვა რა ერთი წაკითხვა არის გარკვეული იმპრესიონიზმი შთაბეჭდილება და მერე და მერე ლოგიკა ერთვება მეორე მესამე წაკითხვას და უკვე მერე მედიტაცია ხო და რა кай რაღაცები წერია რა რო გავიხსენოთ ადგილები და რას გულისხმობ ანალოგიები რომ მოძებნო თქვა ლევიტელებიდან გამოსვლის ციგნიდან და საერთოდ ურთიერთობა ღმერთთან, როცა პლანეტა ვიცით რელიგიურია და არ არსებობს სახელმწიფო დაბალი და მაღალი დონის რელიგიური წარმოდგენებით ას არ ხელმძღვანელობდეს. და არის კიდე ამ რელიგიურ პლანეტაზე ერთადერთი ნათელი წერტილი, როცა ღმერთი გამოცხადებით მოსახლეობის გარკვეული ჯგუფს ეცხადება და ეუბნება, რომ გადაეცი მსოფლიოს ეგა და თუ ვერ გადასცემს წიგნით ყველა ენაზე ჩვენამდე მოაღწია. ასეთი არის სწორედ საღვთოწერილი ბიბლია. და ჩვენი თაყვანისცემა უნდა იყოს არა ჩემს მიერ დადგენილი ნორმებით, არამედ ღმერთით. სწორედ როცა ამას ამ შეცდომას დაუშვებს ისრაელიერი, როცა გაიყო ისრაელი ორ სახელმწიფოდ, ერთმანეთს დაეტაკნენ რობუამი და ერობუამი, ჩრდილო სამეფო წაიღო ერობუამ 10 და ნახევარი შტოთი და იმის შიშით რომ იერუსალიმში არ წასულიყვნენ თაყვანსაცემად, იცით რომ მხოლოდ და მხოლოდ მკაცრად მარტო იერუსალიმში უნდა ყოფილიყო ღმერთის თაყვანისცემა შესაძლებელი იქ, სადაც იყო ხალხი გაფანტული, მანდო იყო მარტო იერუსალიმის ტაძარში. და აი ამ გაყოფის შედეგად, იმის შიშით რომ იერუსალიმში არ წასულიყო ის 10 შტო ნახევარი, ორ ადგილზე, ჩრდილო-დასავლეთით და აღმოსავლეთით წამოჭიმა იმან სათაყვანებელი ადგილები, ერობუამმა, დანში და ბეთლში. რათა იქ ხალხი არ წასულიყო და შეურია ნამდვილ წარმოდგენებს ადგილობრივი წარმოდგენები წარმართული რელიგიისა. რითაც უბედურება დაიტეხა და 209 წელი ღმერთი მოწყალებით უყურებდა ამას და ბოლოს ხო იცით მაინც დასაჭვერი ხო და 209 წლის მერე 722 წელს ეს სახელმწიფო გაუქმდა. 711-ში გადააბარგდნენ და უკვე აქეთ სამხრეთ სამეფოზე არის აქცენტი დასმული, სადაც ასე თუ ისე ერთი დინასტიის წარმომადგენლები მეფეების გარკვეული 20-დან გარკვეული რაოდენობის ცოტა მაინც გულმობრუნებული იყვნენ ღმერთისკენ და კიდე ამიტომ გაგრძელდა 136 წელი მას მერე რაც ჩtildeo სამეფო გაუქმდა ამათი გახანგრძლივებული ცხოვრება და ბოლო 4 მეფე მაინც ყოლად გათახსირებული იყო და ამან განაპირობა მთლიანად ქვეყნის დაქცევა და იერუსალიმის ტაძრის დანგრევა გაპარტახება რომელიც ზარზე მიდგა იხსნა 7 წლის თავზე რა მას მერე რაც
სოლომონი დადგა 970 წელს, ძველი წელთაღრიცხვით, ეს არის თარიღი. სოლომონის გამეფების ამაგმა გარდაიცვალა დავითი და უკვე 7 წლის შემდეგ ტაძარი აშენდა გალამაზდა და იქ უკვე დაივანა ღმერთის დიდებან თეოფანიის სახით, როგორც მანამდე იყო ჯერ მაყლის ბუჩქომაში ეცხადებოდა მოსეს და ელაპარაკებოდა, მერე სინაის მთაზე და მერე კარავში დაივანა მან და ხილული ფორმით, დღე და ღამე, დღე ღრუბლის სვეტად და ღამე ცეცხლის სვეტად, ამას ყველა ხედავდა. და უცნაურია, იმდენი სასწაულები მოიმოქმედა ღმერთმა, მიუხედავად ამისა, ადამიანები მაინც აჯანყებულები იყო, იმიტომ რომ ადამიანის დაბადებიდან ცოდვი, აი სიღრმეები, ცოდვის ისეთი სიღრმეები აქვს არში, რომ ეს მოსვენებას არ აძლევს და ცოდვისკენ ისწრაფვის ცოდვილი ბუნება. და გახსოვთ, რამდენჯერ აუჯანყდნენ ხომ აი ამას გამოსვლისა და რიცხვთა წიგნებში ვეცნობით. და გამოსვლის მერე, თუ როგორ ის წორია თაყვანისცემა ღმერთის მითითებით, ეს უნდა შეასრულო, გადაუხვევ ტყავი გაგწურება. და მართლაც აარონის შვილებმა გადაუხვიეს ხომ, კერძოდ თავიანთი რაღაცა წარმოდგენები, ცეცხლი თავისი, ცეცხლით უნდათ მიეტანათ კარავში წმინდათა წმინდა ადგილში და ჩამოვიდა ცეცხლი და დაწვეს ორი შვილი აარონისა. მსგავს რამეს ახლა ღმერთი ხო არაკეთებს და ისე გათამამდა ადამიანები, რომ არაფერს რო არაკეთებს ღმერთი, უფრო და უფრო ცოდვის ჩადენისკენ ისწრაფვიან. მაშინ ხო იჯებოდა ადამიანები ამ ცოდვისთვის, მაინც აგრძელებდნენ. და ეხლა მითუმეტეს რა, ესე თავხედობენ, არაფერიც არ მომივიდა. ამიტომ არ შეიძლებოდა იცით, რომ და ცოდვა აუცილებლად უნდა დასჯილიყო. შესაბამისად კანონებიც ამას აკეთებს ხომ? რატომ არის ქვეყანაში კანონები? რომ ვინც დააშავებს, კანონის თანახმად იჯება, რომ სხვამ არ გაიმეორებს. მაგრამ ამის შედეგად კრიმინალური დაჯგუფებების შეწყდა რომელიმე ქვეყნებში, მოკლედ, არის სახელმწიფო დედამიწაზე, რომ კრიმინალები ყავდა ეს. აი ცოდვილი ბუნება რას აკეთებს. მაგრამ კანონით იჯება აი ესეთი ადამიანი, კანონ დამრღვევი იჯება. და ესეც ახლა ბიბლიაში ცოდვილი ბუნებით რომ რაღაცას ჩაიდენ და ღმერთის დადგენილი კანონებს გადააბიჯებ, ხო უნდა დაისაჯო? სეკულარულში შევინარჩუნეთ მაგალითად ასე თუ ისე. აბა ვიგინდა რა ქვეყნებში კიდე შეიძლება კანონი ცოტა სუბიექტური ცნება იყოს, პიროვნული და ნათესაური. მაგრამ დასავლეთში კანონი საყოველთაოა, ეხება პრეზიდენტსაც. და ვერამე ვერ გადაახტება. ამიტომ მიუხედავად ამისა, კანონის დარღვევით რო იჯება ადამიანი, კანონის დარღვევას მაინც აქვს ადგილი რა. რატო იჯება ადამიანები? დააშავებ სხვადასხვა საჯელია ფორმების. ჯარი მაის, ერთი წელი დაპატიმრება, ორი გაჩნია, რა ხარისხის დანაშაულს ჩაიდან. ხო და არის კი სოფლიოში სახელმწიფო, სადაც არავინ არ იჯება. სადაც არავინ დანაშაულს არ ჩაიდენს და კანონი არ არის საჭირო. თვითონ კანონის მატარებელი ადამიანი. ესეც სახელმწიფო დედამიწაზე არ არის. აი ბიბლია თუ არ ვიცით, ამას ვერ გავიგებთ, რატო ხდება ესე და უცნაურია, ცოდვილი ბუნება არ შევიმეცნოთ ჩვენ და ცოდვილი ბუნება დავიტო და ვაწესრიგებდეთ 64 საქა. ხო ამას აკეთებს ახლა დასავლეთით და საქართველოს საერთოდ. საქართველომ გამოუცა იმით, რომ იქ რელიგიაც არ შველით. ძალიან მაგარი მკაცრი რელიგია, მაინც გათახსირებაა და თან ამ გათახსირების ინიციატორები თვითონ მღვდელმთავრები არიან. რა ვიცი, არის მღვდელმთავარი, რომელიც უმციკლო ის არის, მღვდელმსახური და ან კიდე რა ჯანდება თუნდა მსახურება მღვდელს, უკვე სამღვდელო ინსტიტუტი აღარ არსებობს. გავქმა მღვდელმთავარი იესო ქრისტეა. და რო ჩამოირიგეს ამ ვიგინდარებმა და თან განაწესეს იქადა დანიშნვი და ჩაწყობით და იმით არის ზოგი ფულით არის მოწყობილი მან და რატო? იმიტომ რომ ჭამენ, სვამენ, დროს ატარებენ. არავინ მათ რევიზია არ არის, აუდიტი არაფერი არ არის. მანქანებიც არის, ყველაფერიც არის, ნაშებიც აღავთ. მონაზონი ქალები შეყარეს იქადა. არ მითხრათ ახლა ბოქლომდადებული შევიდა ყველა იქა, ხო? აბა რა უნდა გააკეთონ? თუ ქალები არ ეყოლებათ, კაცებს ეტაკებიან იქ, ბიჭები ცხოვავთ. ამიტომ გასაკვირი არ არის, რომ იყო ჰომოსექსუალიზმია ის არის. აი, ჯანდაბას ჰომოსექსუალიზმი ისე ჰეტეროსექსუალი გაახარი მაინც ისე მონაზონი ქალი მანდ რო შემოვიდა. იმიტომ შემოვიდა მათ გარეთ არავინ არ წაიყვანა და მანდაც არ იხმა როზ მღვდელმა. აბა ისე წავიდა საფლავში, რა პრობლემაა ეგა? უბრალოდ რას გვატყუებენ აკა ღმერთის სახელით, რატო გვეცხადებიან ეს კრეტინები? რო დადებ პირობა შეასრულე. რო დაირქვი მღვდელი იყავი ბოლომდე მღვდელი, თუ ხარ მღვდელი, მაგრამ ვერ გააკეთე მას ღმერთმა რაც გააუქმა, შენ იმას ვერ შეასრულებ. ესეც პარადოქსია. ნახეთ, რატომ არის ამორალიზმი ქართულ აი პრავასლავიეში? იმიტომ რომ ღმერთმა გააუქმა სამღვდელოება და ესენი არ უჯერებენ და დაანკვდერეს სამღვდელოება, ის გადარჩენიათ გათახსირებაში იცხოვრონ.
ხო და მრევლიც გათახსირებული რო არ იმიტომ არის რისხვამანთ იძახონ ამინ იქათა იარონ ხელი დგვიჭირავს და წმინდანები ყავს და ისტორიული წმინდანები თუ უშველი საქართველოს ძალიან ეტყობა საქართველოს 1000 წმინდანი რო ყავდათ ისტორიაში ეშმაკმა უწყის რამ წმინდანები იყვნენ აგერ არა რეაგერ უწმინდურები მოკმედ საქართველოსი უწმინდური ეკლესიაა და რაღაცა მე-12 საუკუნეში რა წმინდანები იყო ვინმე დამიმტკიცებს ამას ეგ გადმოცემები და ლეგენდები მინდა მე თეოლოგიურად საქართველოს არის ბნელი რა წიგნები არ არის აფელი არ არის და ხომ და იკითხო რაღაცა ხომ უნდა გაიგო ჯერ ერთი ბიბლია არის ის ხალხი მასიურად ბიბლია არავინ არის აი არ არის ბიბლიის მკითხველი საქართველოსში ჩვენ არ აყვავს თვით მღვდლები არ კითხულობენ ამას იმიტომ რომ რო წაიკითხავენ შერცხვებად რომ ბიბლია მაგათ ეუნებათ რატო ხარ მღვდელი და ხლა რა ზია ლაპარაკი ხო ზიან ამ წმინდა მამებზე და წმინდა დედებზე და რაღაცა თავისი წესები მოიგონეს თავისი კონსტიტუცია მართლმადებლო პრავასლავებს თავისი ჯულის კანონი აქვს თავისი წესები აქვს შინაგანაწესები იცით მაგათ აი დიდი ჯულის კანონი ბიზანტიური ეგ ბიბლიიდან კი არ არის აბსოლუტურად მაგათ ავენ თავიანთი წესები აქვს შინაგანაწესი მაგასაც კი არ ღვევენ ბიბლიაზე ლაპარაკი ზედმეტია ბიბლიიდან ამოიღებენ ხოლმე რაღაცა ნაწილს და ყირიან და წარმოდგენაც არ აქვს რაღაცაზე რა რომ აი რა ის დაჩიყვა და ის იქამდე იმ დაჩიყვამდე იმ გამოცხადებაში სადაც დაჩიყვა წაიკითხეს იქამდე იმდენი რაღაცა წერია რა ვიცი ხა ადამიანი წესით უნდა მიხვდი ადამიანი რა ეპოქაში ხარ იმდენი რაღაცები თუ მოხდება იმდენი რაღაცები არის აღწერილი იმ ხეთის ნიშნის დადებამდე გამოცხადებაში რომ მართალი მართალი ხარ ხო იმიტომ რომ არა ეგეთი რამე ჯერ ეგ ესეთი ეპოქა არ არის ხო არავითარი ხარ დააჩი ჯერ ერთი სიტყვა დააჩიპვა ბიბლიაში არ ხვდება ეს დააჩიპვა და რაღაც არა ნიშნის დადება ეს დააჩიპვა სულაც არ არის მერე ჯერ ერთი იმდენი რამე წერია თქვენი სიტყვების არ იყოს ბიბლიაში რომ ჯერ ერთი რო შემოვა ტიპი თვალსაჩინოდ ჩაატარებს სასწაულებს მსგავსი რამეს ხო ჩვენ არ საიდან ვერ ხედავთ აი არავინ არ შემოსულა ლიდერი რომ გაგვაოცოს სასწაულებით, ხო? არავინ ჩეულებრივი პოლიტიკოსები არიან, გამოთაყვანებული ჰუმანისტები და ესენი ამზადებენ იმისთვის. აი ის დრო შემოვა, ის ძალიან ძლიერი ტიპი იქნება რა. მას შეეძლება რა მოჩვენებითი სასწაულების ჩატარება. ეს ნამდვილი არის. ხო, ანტიქრისტეს ეპოქა ესე ხასიათდება. ხო, რაც წერი ეს რეალობა არის, მაგრამ როდის მოხდება? აუცილებლად მოხდება, მაგრამ როდის? მაგი გათვალო, ეხლა ეგრე სად არის? და ეს პერიოდი კიდე არაფრით არ შეიძლება მივაბათ იმას, იმიტომ რომ ეს სხვა რაღაცა არის. მოსამზადებელი შეიძლება წინასახე იყოს ძალიან ესეთი დაბალი დონის წინასახე, ისე რომ ბევრმა არც იცოდეს. მაგრამ არაფრით არ შეიძლება ეს ზუსტად გავაიგივოთ იმასთან, რაც აპოკალიფსი არის. არ დაიგნამდვილე, იმიტომ რომ ეკლესია მაგ დროს არ იქნება. ეკლესია მსოფლიოში აი ეს ადამიანების ერთობლიობა ატაცებული იქნება. ამას არც ერთი ქრისტიანი დაბადებული ადამიანი ამ ამბავს არ შეესწრება. ვინც დარჩება და იწამებს, აი იმაზე იქნება ზეწოლა და ნიშნები და ისინი იქნებიან ძალიან ცუდღეში. როგორც ჩვენამდე პირველი 300 წელი ქრისტიანები ძალიან ცუდღეში იყო. ჩვენ ხარ მოსწრები ვართ მაგას. ჩვენ კომფორტაბელურ გარემოში ვქრისტიანობთ და იქაც კიდე რაღაცებს ზღაპრებით ავართ. ჩვენი არც წმენა შემოწმებულა ჯერ არაფერი, რომელი იმაზეა ქრისტიანობაზე ლაპარაკი. ჯერ ერთი არც არვინ არაფერი არც ის მოდი თქვა. მიუხედავად ისა, რამდენი წიგნებია, რამდენი კაი ხადაგებლებია, სულიად უცოდინარია წმენის საკითხებში განსაკუთრებით ქართული სექტორი. რო შეგიკითხო, რიგი თქარს გაგებაში არა, ეს ზღაპრებს მოგიყვება. გიორგიზე და იმე, აი, სააკაშვილი ვიძახ, ზოგი წმინდა გიორგი მაგარი კაცი იყო, ხა, აი, რა უნდა მოთხოვ ხა დებილი არა. კეთილი. ასე რომ ალიაკოთი იქნება საქართველოსი ვერბალური და არა ფიზიკური. საქართველოს ფიზიკური ალიაკოთი შინო არ აქვს. ვერბალური იქნება ტელევიზიებს სამუშაობაქ ყაყანობენ ჭიჭყინობენ ეს ნიკაგვარემე წარამარა ეძახის მიჭერენ ლიკვიდაცია ჩა აი ხლა სუსტად მთელი სოფლიო და მთელი საქართველო გეგმავს როგორ გააგორონ ნიკაგვარამე აი ეს კაცი საერთოდ არ ვიცი აი ეს ვინ არის მე ერთი წელია მესმის ამ კაცისგან ტელევიზიას იყენებს ლიკვიდაცია იგეგმება ჩემი ლიკვიდაცია იგეგმება რით ვერ მოკლეს რა ჩემ ფეხებია რა გახდა ეს ასეთი მატახარი მყავს თუ ვინ არის ეს საერთოდ ის ხალი იყო და ესეც იმიტომ არის მატახარი უწოდე ესეც ხო კაცი არ არის რა იგეგმება ეხლა რას წარმოადგენს ეგა რატო უნდა მოკლას და მე როდის იყო წინდა წინ შენამას გეუბნებოდე და ტელევიზიიდან რა იმიტომ ესეც კაი მშიშარა და კაი კურდღელი არის რა ტელევიზიას იყონებს სუესე რა რომ აი აგვიჩიყოს გული და იგეგმება ჩემი ლიკვიდაცია კიდე ერთი ჟურნალისტის ხო ალბათ გაბუნია ეგულისხმებოდა ლიკვიდაციის რა მოგახსენო მაგრამ შეიძლება დააყადაღონ ტელევიზია და იყიდოს ეს ტელევიზია სხვამ თავისუფლად შეიძლება რა პრობლემაა ხა გადასახადებს არიხთი რა რა უნდა მაგას აი როგორც რუსთავი ორი მოტეხეს იქა და სხვას გადააბარეს ხა ბიზნეს მაგის შესაძლებლობა არ აქვს
ის მაგის ფლობელი და ტყედაველად არის წასული, ხო, საზღვარგარეთ არის, ისრაელში არის და მაგას გასამართლებულია და 6 წელი აქვს მიჯილი. ამიტომ ახლა ეგეც ხო არ არის სწორი ახლა. პატიმარი კაცის სამფლობელოში ტელევიზია იყოს და მისი აგენტები მან ტვინს ურეცხავდეს ხალხს. და ლიკვიდაცია ვის რა თუნდა ეს გამოსირებული ნიკა გვარამია კიდე რა, გაუთავებელი ტყუილები. ერთი წელია პირადად მე მესმის ამ ტელევიზიაზე და ამის ლიკვიდაცია დაგეგმილი და არის და კიდე გუგულობს და დროს ატარებს. ეს რა არის მაინც ქართველს როგორ უყვარს არა ეს რა. მე როდის იყო წინდაწინ გაფრთხილენ და როდის კლავენ. რა არ მესმის რა საქართველოს ყველანაირად გასაოცარი ქვეყანა არის. აი ჩემო საოცარო ქვეყანამ. განა ჩემო კარგი ქვეყანა, ჩემო საოცარო ქვეყანამ. აი სიმღერაც უნდა დავწეროთ და ტექსტით და მიმღეროთ. საოცარი ქვეყანაა რა, საოცარი. გაგაოცებთ ბევრჯერ. სულ ყველა იმეც ახლა მემუქრებიან, ლიკვიდაცია, წივიან, კივიან, ჟურნალისტებს კლავენ, სად მოკლეს, ვინ მოკლეს, მოკლეს ასო ჩაცხრილვა მიდის რა, აი როგორ უყარს გაზვიადება, თავის თავზე დიდი წარმოდგენით, რა ისეთი პერსონაა, ნიკა გვარამია, დო მოკლავენ, კიდე დიდი გიგანტი არ დააკლა, პლატონი და სოკრატე აღარ აკვავს და ბოლო-ბოლო პავლე და ისა, ეს ვის რა ჩემ ფეხება თუნდა ახლა ნიკა გვარამია და გაბუნია კიდე პიჟონები, მასეთები იცით რამდენი ეგზემპლარები? რითი გამოირჩევა რაღაცა დავკარგავთ უნიკალურ მოაზროვნეს, გოეთეს დავკარგავთ ის კანტს და ესეც შეუცვლელი არის, არც კანტია შეუცვლელი, არც გოეთე. ადამიანები არიან ეგენიც. გამოხტება და იწვის რა, თან არ ვიცოდეთ მაინც ეს ვინ იყო. ეს ხო იცით ვინ იყო? პროკურორი იყო. სიკა გააძრო, ხალხს ამან ეს რო პროკურორი იყო. იცით რასაკეთებდა? დაიწყდა ახალგაზრდებს და ეხლა ჩამოალაბორანტეს და არის რაღაცა დირექტორი რაღაცა არარსებული ტელევიზიაზე, რომელიც გაუთავებლად ბოზებს შეყრის იქა და არის ჭორაობა რა, საოჯახო ტელევიზია. ეს დასახურია, მე თუ მკითხავ და ღარიბაშვილს რომ ამ ტელევიზიას არ ხურავს რა. დახურე რა მაგის ყველაფერიც კიდე. წაიღო ტვინი რა, ხელფასებით არიან, გულაობენ, ადვოკატებით, მანქანებით, შოფრებით, დადიან, ნებით დადის. კალვე რომ ყავდეს რა, ჟურნალისტი კალვე რომ. ხროვათი დადის ეგა რა. არ არის რა, ეგო ქვეყანა არ არის. ესეთი ტელევიზია რო გეყუნება რა ქვეყანაა ეგ. წორაობის ბუდია რა. ეს ფორმულა TV პირველი დასახურია, დასახურია ეგა. მაგრამ დახურვა რო არ შეიძლება, შეიძლება სხვანაირად მეუდგეთ და უდგებიან. ფინანსებით. ჩაგძირავენ. იყიდი სხვა და გაგაკოტრებს. რა პრობლემა? დაგაყადაგებს. რა, იხდი შუხს, წყალს, რაღაცებს იხდი? რა უნდა მაგასა? რა, ყველაფერი პრაზდაჩნია? არაფერს არ იპარავენ? შუხს არ იპარავენ? წყალ ზანაც კი მიადგეს ეგა და ეკვე კანონით და მე ფინანსებით გააკოტროს. იყიდოს მაგან და გადაცეს თავის იმას. ესეც უნდა იყოს, აბა რა ახლა. აბა რომდენდე იქნება ამ ამათი ბოზების თავყარილობა, ტვინის რეცხვები და უამრავი ყალბი ცნობების გავრცელება. ხო, ძალიან ბევრი ყალბი ცნობების გავრცელება, გაზვიადებული ეგა რა. აი როგორც მაგალ აი დააკვირეთ ახლა აი მართმადიდებელი არის კაცი, ხო, თვითონ ასე იზახის ეს ფუჩუაშვილი. რას ეუბნება პატრულს რა. აი აშკარად ხო უსმენთ, მოიტყუა მან. ხა წარმოიდგინე რა, იქით ყურმილის იქით ტიპს როგორ წარმოსახვებით როგორ დადგამს იმას. შემომეჭრენ. ნახეთ სიტყვა, შემომეჭრენ. ერთ სიტყვას იცი რამდენი შემოეჭრენ. ამან დაპატიჟა. მერე ის ახალგაზრდაც ცალკე დგას თავისთვის. წნარად ელაპარაკება, ძდელობიანი ახალგაზრდა. თვითონ ხო არ ისეც იღებს. ეს ვიგინდა რა ფუჩუაშვილიც იღებს, თავისი ოპერატორი ყავს. და ისე უძაღის გადაიღეო, სწორედ შენი თავმოსაჭრელი ვიდეო არის ეგა. და თუ ადამიანს ამის საკითხის უნარი არ აქვს, ყოფილა ქართველი დებილი. აი ახლა გაანალიზებთ ეს ვიდეო 13 წუთიანი და მითხარით, ეს მღვდელი ადამიანი არის. და ნახეთ ახლა ვინ უფრო ადამიანია მან, ვინ უფრო კანონს იცავს. აი ჟურნალისტი. ესენი კიდე მომრიგებელი მოსამართლე პატრული. ხა პატრული ვინ ჩემი ფეხები არის? და რატომ მოდიხარ? აი რატომ მოდიხარ? ჩხუბია, გინება არის. გაწევ გამოწევა, დანობია, თოფობია. მერე სამუშაოს ასრულებს ტელევიზია. მედია არის ეგ, შუამავალი. და აქვს უფლება მაგას რომ შეამოწმოს საზოგადოების ის სექტორი, რელიგია როქვია. ეს კიდე გადით აქიდანაო. ჯერ შემოიყვანა, მერე ეუნება წადით აქიდანაო. და პატრულით აშინებს, ესე იგი, პატრული ბუაკი არ არის. პატრული იმ შემთხვევაში მოდის, როდესაც ჩხუბია და წაგიყვანოს და ჩაგაბაროს. პატრულის მოვალეობა განმუხტოს სიტუაცია. გამომძებელი არ არის. დაგემშვიდობთ, დიდი მადლობა მოსმენისთვის, აბა კარგად იყავით. კაი ღამეს გისურვებთ და კაი გათენებას.